მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, დიდი მადლობა ასეთი ყურადღებისთვის, დიდი მადლობა იმისთვის, რომ ინტერესი გაქვთ იმ საგნისადმი, რომელსაც მე ასე ვთქვათ, რამდენიმე ხანია მეტნაკლებად პროფესიულად ვსწავლობ. ესაა მედეა საკითხი. მე ვარ განათლებით კლასიკური ფილოლოგიის წარმომადგენელი, მედეა ჩემი უშუალო ინტერესის საგანია. ბევრ სხვა რამეზეც მილაპარაკია მოიხსენებად და იქ ცოტა უფრო მოგძალებულად ვქნობ თავს და აქ ვარ სახლში, ასე ვთქვათ, თქვენ სახლში ვბრძანდებით, ვინაიდან ამავე დროს ლაპარაკი გვექნება მედიაზე, როგორც თეატრალურ და კინო სახეზე. ბუნებრივია ვერავცდებით პაზოლინის მედეას, ვინაიდან კაცობრიობის ისტორიაში შეიძლება ძალიან ბევრი საინტერესო რამ გაკეთებულა ამ პერსონაჟის ირგვლივ, მაგრამ მე არ ამგონია, რომ რომელიმე ასახვა, თუნდაც რომელიმე დადგმა, რომელიმე მსახიობის შესრულება რამენაირად მაინც მიუახლოვდება იმ სიმაღლეს, რომელიც აიღო პიერ პაოლო პაზოლინიმ ამ ფილმით. ეს ფილმი შეიძლება კინოს ისტორიაში მას თავისი როლი აქვს, ამაზე კინოს ცოდნები იტყვიან და მათ იციან მშვენივრად, მაგრამ ჩვენ ლიტერატორებს, რომელთაც ყოველთვის გული შეკრივა ხოლმე იმაზე, თუ როგორ ესმით და როგორ არ ესმით, ასე ვთქვათ, ის რაც წერია ტექსში, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენთვის ამაზე უფრო სერიოზული ასახვა მედია სახეს არ ჰქონია. ამიტომ ჩვენ, როგორც გითხარით, ორივენი სახლში ვართ. თქვენ კინოს ხალხი ხართ, თეატრის ხალხი ხართ, მე ლიტერატურის კაცი ვარ, მედია ჩვენი საერთო ინტერესის საგანია. დავიწყებ ძალიან შორიდან. რომელი ეპოქის პერსონაჟი არის მედია? Ну, შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ მედია მითოლოგიის პერსონაჟია და როგორ შეიძლება აქ ეპოქაზე ლაპარაკი? ეპოქაზე ლაპარაკი შეიძლება იმ თვალსაზრისით, როდიდან აღარ არის მედია, ასე ვთქვათ, და როდიდან მოსალოდნელია, რომ არის. საქმე ის არის, რომ მითოლოგიასაც თავისი ასაკი აქვს და იგი რაღაც მომენტში ჩნდება, რაღაც მომენტის შემდეგ იგი მითოლოგია არ არის, რაღაც სხვა არის. მითოლოგია კვდება არა ვერტიკალურად, არამედ ჰორიზონტალურად. ამიტომ აგიხსნით, რა იგულისხმება. მითები არ კვდება არასოდეს დროში, მითები კვდება სივრცეში. საკმანისია ის გადაიტანოთ ერთი ქვეყნიდან მეორეში, მესამეში და მოკვდება. მაგრამ სიღრმეში გადასვლის დროს, დღეს რომ ჩვენ მედეაზე ვლაპარაკობთ, ეს მითი ჩვენთვის დღესაც მითია. დღესაც ისევ ღელავთ იმაზე, მოხდა თუ არ მოხდა, რაც მოხდა, და დღესაც ისე ღელავდა ჩემი მასწავლებელი პროფესორი აკაკი ურუშაძე, რომ ქართველი ქალი ბავშვებს არ მოკლავდა, თითქოს ეს ამბავი ხდებოდა აი ახლა ამ წუთას და მის სიცოცხლეში, სხვა შორის კომკავშირის ხეივანში ახალგაზრდა ქართველმა ქალმა ორი შვილი მოკლა და უმალავდნენ აკაკი ურუშაძეს, რომ არ განგრეული იყო მისი კონცეფცია. ამიტომ უნდა ვიცოდეთ ასაკი, როდინდებია ეს წუხილი და რამდენად ისე უნდა გავიგოთ ყველაფერი, როგორც მითში არის მოცემული. უპირველეს ყოვლისა მინდა გითხრათ, რომ მედეა ეს არის უზარმაზარი ბერძნული მითოსური ციკლის არგონავტების ნაწილი. ბერძნულ მითებში, ბერძნულ მითები ბევრია მოიხსენება, ძალიან ბევრია, ბერძნულ მითებში არის სამი უმნიშვნელოვანესი ხაზი, რომელზეც როგორც რაღაცა უზარმაზარ ხეებზე ასხმული არის მითების შტოები, ტოტები და უამრავი რამ. ერთი ეს გახლავთ არგონავტების ციკლი, რომელშიც შემოდის არა მარტო არგონავტების მოგზაურობა, არამედ თვითონ მედეას მითი, მედეას ბედი. აქ შემოდის ასევე ისეთი გმირები, როგორიც არის ეგევსი, თესევსი და ასე შემდეგ. ანუ აქ უზარმაზარი ლასტია, ასე ვთქვათ, მათ შორის იმ კულტურისა, რომელიც კრეტის კულტურის არის ცნობილი და ახლავე გეტყვით, რატომ არის მაგასთან კავშირში, იმიტომ რომ ეს კრეტის კულტურაც, ისე როგორც მედეა, დაკავშირებულია ჩვენთან, კოლხეთთან. კრეტის დედოფალი, მინოსის მეუღლე, მედეას მამიდა, პასიფაე ქართველი ქალი იყო მოგეხსენებათ, ისე როგორც იტალიაში
ერთ დიდ კუნძულს აკონტროლებდა ქალბატონი კირკე, ეს კიდევ ერთი და აიეტისა. ეს ქართველი პერსონაჟები არიან ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი იმ ციკლისა, რომელსაც ვთქვი არგონავტების ციკლი. გარდა ამისა არის ტროის ციკლი და გასაგებია, რომ იცით, ტროის ომი, მოტაცება, დაბადება, ზევსი, ლედა და ასე შემდეგ, ვებერტელა ციკლია და არის თებეს ციკლი, ოიდიპოსის ციკლი. კადმოსი ნებრივია იწება ისევ ზევსით, ზევსის მიერ ევროპეს მოტაცებით, კადმოსის მიერ დის ძიებით და ასე შემდეგ. ეს სამი ციკლი არის სამი ვებერტელა ციკლი. კიდევ ემატება ჰერაკლე, რომელიც გადადის ხოლმე ციკლიდან ციკლში, გარკვეულად ჩვენს არგონავტების ციკლში გულისხმება, ვინაიდან იმ სტუმრებს შორის, რომელიც ჩვენ გვესტუმრენ თავის დროზე არგონავტებთა რიგებში, ჰერაკლეც იყო. არგონავტები არიან წინათაობა იმ გმირებისა, რომელსაც ჩვენ ვიცნობთ ილიადის მიხედვით. ჩვენ ამბობთ აქილევს პელევსის ძე, დიომედეს ტიდევსის ძე, პელევსი, ტიდევსი, ტელამონი, აი ამ დიდი გმირების, აიასის, აქილევსის, დიომედესის მამები არიან არგონავტები. შესაბამისად, თუ კი დღევანდელი ცოდნის მიხედვით ტროის ომი, ესა დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვის მე-12 საუკუნე, მაშინ გამოდის, რომ მედიას მითი უნდა იყოს მე-13 საუკუნე არაუგვიანეს. ძველი წელთაღრიცხვის მე-13 საუკუნე არაუგვიანეს. რა ვიცით ამის შესახებ ჩვენ მკვიდრებმა, ასე ვთქვათ? აი, ბერძნული მითი ვიცით, რომ ამბობს, რომ იქ რაღაცა იყო ცივილიზაცია, ბერძნები ჩამოვიდნენ, რატო ჩამოვიდნენ, ყველაფერს ამას რა თქმა უნდა მიმოვიხილავთ. ჩვენ რა ვიცით? ჩვენ ძველი კოლხეთი არ გვიპოვია. ჩვენ კოლხეთთან დაკავშირებით გვაქვს ძალიან მწირი ცნობები და ჩვენ გვაქვს კოლხეთი მატერიალურად დადასტურებული ახალი წელთაღრიცხვის საუკუნეებიდან, მათ შორის ჩვენ ვამბობთ ოქრო მრავალი კოლხეთი, ვანი, ვანის გათხრები და სხვა, მაგრამ ეს არის მხოლოდ პერიფერია, როგორც ისტორიული, ისე ტერიტორიული კოლხეთის სამეფოსი, იმიტომ რომ არაფერი ისეთი, რომელიც შეესატყვისება ბერძნულ მითებს კოლხეთის შესახებ, ჩვენ არ გვიპოვია. ეს იმასაც ნიშნავს, რომ თქვენ ახალგაზრდები ბრძანდებით და მოესწრებით მაგას, იმიტომ შეუძლებელია, წარმოუდგენელია, ისე როგორც ორჯერ ორი ოთხია, ისეა ცნობილი, რომ რაღაცა მიწაში დევს ძალიან მნიშვნელოვანი უმაღლესი კულტურა, რომელსაც ჩვენ არ ვეძებდით ორი მიზეზის გამო. პირველი მიზეზია, ჩვენ მოგვახვიეს თავს აზრი, რომ ჩვენ ახალგაზრდები ვართ, რომ ჩვენი ცივილიზაცია ქართული არის ქრისტიანული ცივილიზაცია და შესაბამისად 1500 წლის თავი გადაუხადეთ ქალაქ თბილისს, მაშინ როცა თბილისი 3000 წლის იყო. ასეთი რამ არავის არ უქმნია. მეზობელმა ქვეყანამ არ არსებულ ქალაქს, რომელიც მე-19 საუკუნეში შეიქმნა იმ ადგილას, სადაც ისტორიულად საუკუნეების წინ სხვა ქალაქი არსებობდა, სახელიც დაარქვა და იუბილეს გადაუხადა, ვეტიში ვასიმსოთ პიდისატ. აი, პიდისატი იყო ყველაზე ნაღდი, იმიტომ რომ ვეტიში ვასიმსოთი, ეს ახლა დამაჯერებელი არ არის და აი, ვეტიში ვასიმსოთ პიდისატ, გასაგებია რა უნდოდათ. ხო ხვდებით რატომ 850? იმიტომ რომ რომი არის მაგმომენტის 2753 წლის და 753-ს ერთიც დავამატეთ ზევიდან და თქვენს, რომ ერევანი არის ერებუნი და ერებუნი არის ამდენი ხნის. ერებუნი შეიძლება მაგდენი ხნის არის, მაგრამ არანაირი კავშირი ერევანთან მას არ ქონდა, აქ მე არ ვეკამათები არავის. მათ ასე უნდოდათ ასე გააკეთეს და თქვენს, რომ იმ ადგილასა ეს ქალაქი სადაც ადრე იყო და იმის ყველა საქს ასეთი და მის უფლება. უბრალოდ ჩვენ 3000 წლის ქალაქი გავაახალგაზრდავთ, იმიტომ ეს იყო ჩვენი ისტორიკოსების ზეობის ხანა, რომლებიც ამტკიცებდნენ, რომ ჩვენს კულტურაში მნიშვნელოვანი არის გაუმარჯოს ბოლო გენერალურ დივანს, დაახლოებით ხდებით, რომ სტალინის მერე გაუმარჯოს ხრუშოვს, ხრუშოვის მერე გაუმარჯოს ბრეჟნევს,
ამ შემთხვევაში ჩვენ ვინაიდან ბევრი რელიგია გამოვიარეთ, ახლა გავმარჯოთ ბოლო ქრისტიანულ რელიგიას. მე არაფერი საწინააღმდეგო არ ამ ბუნებრივი ახლა ჩვენ ამ კულტურიდან ვარ და ამ ქრისტიანულმა რელიგიამ ჩვენ მოგვიტანა დამწერლობა, იმიტომ რომ ეს იყო განაკლებული რელიგია, სადაც შედიოდა დამწერლობაში ქონა ჩვენი დღევანდელი დამწერლობა ასოთარგულიდან დაწყებული ბერძნული საფუძველზეა შექმნილი, მიუხედავად ბევრი სხვა თეორიისა, მაგრამ ჩვენ გვახასიათებს ეგრეთ წოდებული უდარდელობა იმის მიმართ, რაც მათ მანამდე არის. ერთხელ პუშკინმა გამოიარა საქართველოში და ითხოვა წყალი ჩვენს მიწაზე. და წყალი ახლა რაც იცოდა იმენებზე ითხოვა, რაც გამოიარა იმენებზე, ანუ სუ თქვა მან, იმიტომ რომ თურქეთი გამოიარა, არ იცის ქართველმა რა არის. ჯერმუკ უთხრა, ჯურ უთხრა, არ იცის, ასუ უთხრა, არაფერი არ იცის. თუ ქართული არ იცის, წყალს ვერ დალებ თურმე ტერიტორიაზე, რომელიც ესაზღვრება სომხეთს, აზერბაიჯანს, თურქეთს, ევროპას და ქართველმა კაცმა, რომელიც იქ ცხოვრობს, არც ერთი ეს ენა არ იცის. და პუშკინი კი არ განაცხენდა, სხვა კაცი იყო, აღფრთოვანდა და მან თქვა, კაკაია ბესპეჩნეს. აი ეს ბესპეჩნოსტი, ასე კარგად ასახული დიდი პოეტის მიერ, აისახა ჩვენს მეცნიერებაში. ჩვენ არ ვღელავთ იმაზე, რომ სახელგანთქმულ ბერძენ მეცნიერთან წერია, რომ კოლხებს დღესაც აქვთ კირბები, ანუ ბურსნული დამწერლობის ნიმუშები, რომელსაც ვერ კითხულობენ, მაგრამ იციან, რომ მათია და ეფერებიან. ეხლა დღეს არის გალაკტიონის დაბადების დღე მოგეხსენებათ. გალაკტიონი პარიზში რომ იყო 1925 წელს ანტიფაშისტურ კონგრესზე, შედის მაღაზიაში და ყიდულობს პოლ ვერლენის ტომს. გალაკტიონმა ფრანგული არ იცოდა. სხვათა შორის ეს ბედნიერება ქართული ლიტერატურის გალაკტიონმა რომ უცხოენები არ იცოდა, იმიტომ შეუძლებელია უცხოენების მწოდნე კაცი თავის ენაში ასე დაცურავდეს. ეს შეუძლებელია სამწუხაროდ. მე არ ვიცი ახლა ერთი რეჟისორი მისმინა მსახიობს უნდა ქონდეს განათლება, თორემ ნერვებს მომიშლისო. ვერ შევალ მაგ საკითხში, მაგრამ პოეზიაში ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი ხდება ამ დროს. ვიცი ნამდვილად რომ ხომეროსიც ერთენოვანი იყო და კარგად მესმის რა იგულისხმება. თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ ვაღიარებთ ვიდგენიოსებს, მრავალ ენოვან ტომასტენს, ელიოტს და ასე შემდეგ, ეზრა პაუნდს, ლათინური წყალივით იცოდა, მაგრამ გალაკტიონმა რომ არ იცოდა ფრანგული, ეს არ ნიშნავს იმას, რომ არ ეყიდა წიგნი და არ მოფერებოდა მას ილიარენ ბუქს. უწერია, რომ იყიდა ბერლენის წიგნი და ეფერებოდა. ეფერებოდა, რა თქმა უნდა, იმიტომ ეს კაცი, რომელმაც თქვა, ხშირად ვიგონებ ბერლენს, როგორც დაღუპულმა მას. და მიუხედავად იმისა, რომ ერენბურგმა იცოდა ფრანგული, რა თქმა უნდა, ბერლენი გალაკტიონს უკეთესმოდა, ვიდრე ერენბურგს. რა თუნდა ლაპარაკი, თუ ჩემი აღჯერაქ, ნახეთ ერენბურგის თარგმანები ფრანგულიდან და იმ ცოტას მიხვდებით, რომ გააცდინა, ცოდნა გააცდინა, ასე ვთქვათ. განსაკუთრებით ვიონის თარგმანები ნახე და თუნდაც დავიწერდიანისას შევადარ. ერთ სიტყვით ისიც მამინდა, ჩვენებს თუ ჰქონდათ ხელნაწერები, თუ ჰქონდათ ჩვენებს კირბები, თუ ჰქონდათ ჩვენებს ფირფიტები და ეფერებოდნენ, ანუ ესმოდა თუ ეს მათია და თუ ამას გვიყვება ისტორიკოსი სტრაბონი, რომლის ეშმარიტებაში ეჭვი რატო უნდა შევიტანოთ, არ ვიცით, იმიტომ რომ არ არის ახლა რო ქართულად განწყობილი და არ არის კაცი, რომელიც იმიტომ წერს, რომ მერე ქართველებმა რაღაცით იტრაბახნო. უფრო წერს, რასაც ხედავს. ეს ძალიან საინტერესო კვლევარია. ბევრ ამაში ვენდობთ ჩვენ, მათ შორის მაკრონების წარმომავლობის ამბავში, ხალიბების ამბავში, ისეთ რამეებში ვენდობთ და ვიწერია სახელმწიფოში, რომელიც ამდვარ. ესეც ძალიან სანდოარი. დიახ, რა თქმა უნდა, თუ კოლხეთი იყო ისეთი ცივილიზაცია, როგორიც აღწერდი არგონავტების მითში, მათ ექნებოდა დამწერლობაც. ჩვენ ეს არ გვიპოვია. ჩვენ ამას არ ვეძებთ. პირველი მიზეზი გითხარით, იმიტომ რომ ქრისტიანობამ დაგვალწმუნა, რომ არაფერი საძებნელი არ არის. მეორე მიზეზიც არსებობს. სხვა შორის, არის თუ არა საძებნელია, თქვენ თვითონ განსაჯეთ. მე ასეთ უბრალო რამეს გეტყვით. ჩვენ ვერ ვიტყვით რამდენი ხნის ვართ. ეს ძალიან ძნელი საქმეა.
ეხლა რომ ამბობენ რომ 8000 წლის წინ ღვინო იყო ეს საქართველოში, 8000 წლის წინ ჩვენ ქართველები არ ვიკავით. ეგ ნამდვილად ვიცით. ამიტომ ის ღვინვარი იმ მიწაზე სადაც ჩვენ ვარ, მაგრამ ამის ტრაბახი გავს იმის ტრაბახს, რომ ტროით და ეფესოთი ტრაბახობს თურქეთი. ანუ მის მიწაზე მომწია, მაგრამ სხვისი კულტურა ახლა ეგ სულ სხვადასხვაა. ჩვენ უბრალოდ იქ ვართ, სადაც ეს იყო და ძალიან კარგი რომ ვართ და ახლა ღვინოსთან რომ შენობით ვართ, ახლა მასაც უნდა ვაპარაკი, მაგრამ რამდენი ხნის ვართ, ამის თქმა ძნელია, მაგრამ შეგვიძლია ერთი რამ თქვა. ჩვენ შეგვიძლია თქვა, რამდენი ხნისაა ჩვენი ენა. ანუ რამდენი ხანი ამ ენაზე ვლაპარაკობთ. ეს ხო შეგვიძლია თქვა, ამას ხო ენათმეცნიერება გვეხმარება, როგორ გვეხმარება, ძალიან იობა. თუ არსებობს მონათესავე ენები, მაშინ არსებობს ტემპი, რომლითაც ამ მონათესავე ენებში იცვლება წესები. მონათესავე არის ენები, სადაც არის მონაცვლეობა რეგულარული. მაგალითად, ქართულში თუ არის კაცი და მეგრულში თუ არის კოჩი, ქართულში თუ არის ქათამი და მეგრულში თუ არის ქოთომი, ეს ნიშნავს, რომ ქართულ არს რეგულარულად შეეთყა საკვისება მეგრული ო. ეს ძალიან კარგი წესია. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ასეთ სიტყვები ბევრია, ესე იგი ეს მონაცემები ნებია. ეს იმასაც ნიშნავს, რომ რაღაც მომენტში ყოფილა რაღაც ისეთი სიტყვა, რომლისგანაც ქართველებმა კაცი მიიღეს და მეგრელებმა კოჩი მიიღეს. აქ ასახსნელი არის ერთი რამ, ც და ჩ როგორ მიიღება და აი ნათლესნელო დაუშვეს, რომ იყო ასეთი ბგერა ც, რომელსაც ც პირველით აღნიშნავთ ხოლმე, რომელიც ორივეს გავდა, ანუ აფრიკაცაც გავდა და ლატინოს ცსაც გავდა და ჩსაც გავდა და ქართულში ც მოქცა და მეგრულში ჩ. თუ ამას აქვს ხშირი უნება და ხშირი აქვს, მაშინ ეს კანონი ფინდება და ვამბობთ, რომ ეს მონაცემები და ოდესღაც ერთი ენა იყო. აი სწორედ იმ დროს, ოდესაც ჩვენ მედიას ვარაუდობთ, თუ ვინმეს გონია, რომ არგონავტები ჩამოვიდნენ და ჩვენები დახვდნენ და მიტინ ვორეთ და ესეთი ქართული გაიგონეს, არ დაიჯეროთ მეგრულად, მაშინ ჩვენ არ ლაპარაკობდით. ეს ენა მაშინ არ არსებობდა. თუ ეს ის პერიოდია, ძველი XIX საუკუნე, მაშინ იქნებოდა ეგრეთ წოდებული ქართულ-მეგრული ერთიანობის პერიოდი, ანუ დასავლურ ქართული ენა. და ახლობი დღევანდელი ქართული ზგავსი ყველაზე მეტად, იმიტომ რომ ასე მოხდა, ეს არეწინოც არავის, ქართველური ენების, ასე ვთქვათ, ღერძი ენა, რომელიც ყოველთვის თავის დედას უფრო მეტად გავს ვიდრე ვინმე სხვა, არის ქართული ენა. ამიტომ მოხდა, რომ როდესაც ჩვენ დავიშალეთ, ჩვენგან სამი სხვადასხვა ხალხი უნდა წარმოშობილიყო, დაშლამას ნიშნავს, მეგრელები ახალ ხალხად უნდა ჩამოყალიბებული, მაგრამ სვანები ხალხად უნდა ჩამოყალიბებული, ვერ ჩამოყალიბდით, არ გამოგვივიდა, დაუბრუნდით ისევ მშობლიურ გარემოს და ახლა სამენოვანი ერთი ხალხი ვართ. რაც სხვაგანაც მომხდა და სხვანაირიც მომხდა და ერთი ხალხი დაშლილა და წასულანმა ვერ წავედით ვერცად, უერთმანეთოდ არ შეგვიძლია, ასე უხსნი მე ჩემს მეგრელ მეუღლეს, რატომ ვართ ერთად, არ შეგვიძლია, სხვანაირად არ შეგვიძლია. ერთი სიტყვით, მაგი როდის იყო, ამის დადგენა შეგვიძლია. ჩვენ შეგვიძლია დავადგინოთ, როდის იყო ერთიანი ქართული ენა. ეს შეგვიძლია დავადგინოთ საუკუნეში, როგორი კარგება სიტყვები. ნახე, ღრმა ენათმეცნიერულ სტუდირებას არ დავიწყებ, მაგრამ გეტყვით, რომ სულ ორი თეორია. ერთი თეორიის მიხედვით, სვანური ენა საერთო ქართულად ჩამოშორდა ძველი ძელთაგვის მეოცე საუკუნეში, ხოლო მეგრული, მეგრულჭანური, ანუ სანური მიმართულების ენა ქართველურისგან, ქართულზანურისგან წავიდა ძველი წელთაღრიცხვის მერვე საუკუნეში. სხვა თეორიით, პირიქით, მერვეში წავიდა სვანური და ძველი და ახალი წელთაღრიცხვების მიჯნაზე წავიდა ზანური. მერე ზანური დაეშალა მეგრულად და ჭანურად. ასე მივიღეთ ოთხი ქართველური ენა. მე პირადად გონია, რომ ლერტის ფორმულა ის პირველი არის უფრო დამაჯერებელი. რაც იმას ნიშნავს, რომ 40 საუკუნის წინ ჩვენ ყველა ჯერ კიდევ ერთ ენაზე ლაპარაკობდით. რაც იმას ნიშნავს, რომ კიდევ რამდენიმე
საუკუნემანამდე ეს ქართველური ენა არსებობდა. ანუ ჩვენს რო ცოტა 40 საუკუნის ხალხი მაინც უნდა ვიყოთ, თუ მეტის არა. მეტი ახლა რამდენია მაგის თმა ძალიან ძნელი. ასეთი ხალხი როცა იჩემებს რომ არა გინდა თუ არა 1500 წლის ვარ და მანამდელი კულტურა არ მაინტერესებსო, აი ამას ვეძახიმე იმას პუშკინმა ფიწოდა ისპეჩნეს, იმიტომ რომ იმაზე მეტია იქით დარჩენილი, ვიდრე არის აქეთ და ძალიან კარგია ეს ახალი კულტურა, მაგრამ იცოდეთ, ყველა მიცოდეს. ყველა ახალი კულტურა ებრძვის ძველ კულტურას. პართენონი იმიტომ კი არ არის დანგრეული, რომ ზღაპრებს როყვებიან, რომ თურქებმა იქ მოაწყვეს, რა ქვია, ასაფეთქებელი ნივთიერებები დადეს და ესა უფრო. არა, იმიტომ რომ ქრისტიანებმა დაანგრიეს. მეტი არაფერი. ეს წერია ყველა ძეგლში. ჩვენთან რო წერია, რომ ნინო მოსპოდა და ანგრია ბომუნები, ის ბომუნები სხვისი არ იყო, ჩვენი კულტურის ძეგლები იყო და დამანგრიეთ. ახლა ეს გასაგებია, როგორც დღეს ვიქცევით, რომ დამანგრიეთ ისტორიის ინსტიტუტის შენობა, იმიტომ რომ დავაშენოთ რაღაცა ახალი. ჩვენ მარტო ხო არა ვარ, მე ხო ვიცით, რომ პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი ეს ამხელა რომანი დაიწერა, იმიტომ რომ ვიღაც ჭკვიან ხალხს ფრანგებში უნდა აზრიოს ტაძარი, როგორც მოძველებული უნდა დაანგრია და ახალი უკეთესი უნდა აეშენებინათ. და ეს ახალი ცუდი კი არ იქნებოდა. ახლა პარიზის ბულვარები, ვისაც უნახავს ბარონ ოსმანის აშენებულია, ცუდი კი არ არის. მაგრამ ეს არის მე-18 და მე-19 საუკუნის პარიზი, რომელმაც შეიწირა მე-14 და მე-15 საუკუნის და ცუდი ამხრივ, იმიტომ რომ ძველი კულტურა დაინგრა და ვეძებთ ახლა იმ ადგილებს და ვცდილობთ, რომ ნახოთ სად იყო საოცრებათა ეზო და სხვა და ვიცით ადგილები, მაგრამ ეს ჩვეულები რაღაცა ჭკვიანური სახლები დგას, კარგი, ცუდი ასეთი არ არის, მაგრამ ეს ის არის. მოკლედ იმის თმა მინდა, რომ კულტურათა ბრძოლა ყოველთვის მიმდინარეობდა, ამ შემთხვევაშიც მიმდინარეობდა ქრისტიანობა მოერია ძალიან იოლად და გარკვეული გაგები ჩვენზეც მოახდინა გავლენა. მოახდინა გავლენა, რომ მოდი არ ვეძებოთ ის რაც იყო, იმიტომ ჩვენ ეს კულტურა ვართ, ესა ახლა ჩვენთვის ყველაზე მთავარი. მაგრამ როდესაც დრო შეიცვალა და გაირკვა, რომ ეს არ არის ჩვენთვის ყველაზე მთავარი და სხვა რამეც გვინდა, მაგალითად ჭამა, სმა, დაყურვა და ასე შემდეგ, რაც ქრისტიანობა გვეუბნებოდა არ გინდათ, რომ შეიცვალა, რომ მარქსმა ვერაფერი ვერ გვიყო სოციალურად, კლასთა ბრძოლაში ვერ დაგვარწმუნა, მაგრამ აქაური ცხოვრება მნიშვნელოვანია, რომ გვითხრა და იქაურზე ნუზრუნავთ, ყველაზე მაჩვენებს მორწმუნეებსაც მოახდინა გავლენა. ყველამ ჩაიცვა და დაიხურა სხვათ შორის. ახლა ამ დარბაში რამდენი ქალბატონი იქნება შარვლიანი, ყველაზე ვაჭრო, ასეთი არწავა აქედან ეკლესიაში წოდების მოსანანიებლად, იმიტომ რომ არ შეუშვებენ იქ უბრალოდ ასეთ ფორმაში. მე ისი ხმამიდა ხო ხდები. მე გულშემატკივარი ვარ ძველი საქართველოსი, ისე რომ ძალიან ბევრი ვინმე, იმიტომ რომ ჩვენ იქ რაღაცა დაგვრჩა. და ეს რაც დაგვრჩა, მეტია ვიდრე წერია ჩვენ სახელმწიფოში. რა წერია ჩვენ სახელმწიფოში? რომ წყაროები. წყარო ამბობს, შევედი კოლხეთში, ავაოხრე, წავიყვანე ტყვეები, დავადე ყადაღა, კი ბატონო. შევედი, ავაოხრე, არგიშნი, შევედი. ასირიელები შემოვიდნენ, ურარტუ შემოვიდა, ბერძენი შემოვიდა, რომაელი შემოვიდა, ყველა შემოვიდა. ქართველმა მეფემ ხის ხიდი დაწვა, გაიქცა. პომპეუსმა ქვის ხიდი ააშენა, გადმოვიდა. ქართველი მეფე არტაგი და დაუნდობელი მეფე წავს ხიდეს, მეტად პომპეუსთან ბრძოლა არ შეუძლია. მაგრამ ამ ისტორიის გარდა ჩვენ გვაქვს სხვა. ეს წაქცეული ვარ მაგ დროს და გასაკვირი არ არის. მაგრამ ამ წაქცევის წინ ჩვენ რომ სიდიადე არ ქონოდა, თქვენ მე ვერასოდეს ვერ ამიხსნით, საიდან იბადება მაგალითად შოთა რუსთაველი. აი რა, საიდან აღმოცენდა. აი დღეს რომ ჩვენ აი ამ პოლიტიკურ გარემოში, რომელიც ყავს ჩვენ პარლამენტში და მინისტრებში, უცებ უინსტონ ჩერჩილი რო დაგება, თქვენ რა დაიჯერებ? ზუსტად ისეთი ამბავი ახლა შუშანიკის წამებიდან, როგორ აღმოცენდებოდა ფრისტყაოსანი, აგას ხო ყველა ხვდებით, რომ აქ რაღაცა სხვა ამბავი, რაღაცა უფრო ღრმა, დღევანდელი ქართველი რო რაღაცას განხოს ვიცით, რომ თამარის ეპოქა, ნუ ახსოვს, იმიტომ რომ ხო იცით თქვენ ერთხმა ჩვენმა კარგმა ხელოვანმა კაცმა იხუმრა, რომ ცხენიო რომ დააპატარებსო, პონიარი გულისხმობს თავიდანვე ეგეთ ჯიში, მაგრამ დააპატარებ,
და პატარა ზოგიერთი ცხენი ახლა საჭირო იყო პატარა ცხენები, ინგლისური ცხენი ვერ დადის მაგალითად ხევსურეთში და რა პატარა ცხენი, ყველაფერი დაუპატარავდა თქვა ჩვენმა. მაგრამ გული ისე ისეთი დარჩა. აი საქართველოს მაგალითი არისო მან თქვა, ეს უზარმაზარი ქვეყანა, რომელიც სამჯერ უფრო დიდი მაინც ხო იყო ახლა ზეთურანი, რო დაპატარა გული იმ ხელა დარჩა, იმიტომ რომ გვახსოვს ისტორიული მეხსენება გვაქვს. ზუსტად ასე რუსთაველსაც რაღაცა უნდა ახსოვდეს. ძველი კოლხეთი ასახული ძველ ბერძნულ მითებში არ არის ის, რასაც ჩვენ ვხედავთ. პირველი მიზეზი ჩვენ მეკითხარით ქრისტიანობის გამო ჩვენი კითხვა ხედვა არ მინდა. რატო არ მოვთხარეთ, რატო არ მეძებთ? ზებნას რომ აზრი აქვს ახლავე გეტყვი, ჩვენმა თანამემამულემ თამას განვლილდნენ. ააც გარდაცეთ, წელს გარდაიცვალა კომა ივანოვი. რაჩისლავ სეოლოდიძე ივანოვთან ერთად დაწერა ორი დიდი წიგნი ინდოევროპელი ხალხები და ინდოევროპული ენა. რომელშიც წერია, რომ ინდოევროპელი ხალხის საწყისი ადგილი უნდა იყოს ვანის ტბა. თემა მსოფლიო თქვა, რომ საინტერესო ჰიპოთეზაა და დამთავრდა. ხოლო თურქეთის მთავრობამ თქვა, ესენი წყვილა არ დაწერდნენ, ნუ. დღე და ღამე კოსმოსიდან ხან აქიდან გადაიღეს, სან აქიდან გადაიღეს ეს ვანის ტბა, აგერეთი კვირის წინ იპოვეს უზარმაზარი ბებერთელა გალავანი ჩიტბაში. ეს ტბა თურმე ოდესღაც ყოფილა ქალაქი. ეხლა როგორ წარმომავლობისა ტბები არ მომაყოლოთ, იმიტომ რომ ისეთი თეორიები არსებობს, რომ სადაც კი ჭაობია, ყველგან ვარაუდობენ ძველ უდიდეს ცივილიზაციებს, ყველგან, ქართველების გარდა. ქართველებმა რაც ხენით, ერთად კოლხეთის ჭაობი ამოვაშრეთ. აი ეს კაი, ეს ორი საქმე იყო, ახლა ჭაობში ხარით, მაგრამ ყველგან ამობენ, რომ იქ იმიტომ იყო ჭაობი, რომ დაქსელილი იყო. დაქსელილია რატო? სოფლის მეურნეობა ხო იცით თქვენ ახლა მაგდროიდები ცივილიზაცია, ეს უპირველეს ყოვლისა არის კავშირები. თელი შუამდინარეთი, ამ ორი მდინარის გარდა, იგლოსის და ევფრატის გარდა, დაქსელილი იყო მდინარეებით, არხებით, ხელოვნური და ასე ვთქვათ, უძრავებული არხებით, მონები, ესე იგი, წყალს ეკაჩებოდნენ ისეთებით, და ღმერთები და ადამიანები აქ ერთმანეთში დადიოდნენ ამ ქალაქებს შორის. და ზოგან უდაბნო წარმოიშვა მათ ცივილიზაციის შედეგად, ზოგან ჭაობი, მაგრამ ყველა ჭაობზე, ეს თეორია რა თქმა უნდა, ახლა ყველა არ ითვალისწინებს, არის წარმოდგენა, რომ შეიძლება ანთროპომერული, ანუ ადამიანის ზემოქმედების შედეგად იყოს წარმოშობილი. ყველას გაუჩნდა ეს ეჭვი. ჩვენთან მოისწრაფოდა ტროის გამთხრელი და მიკენის გამთხრელი შლიმანი. რუსეთის აკადემიამ ცემი ხალხი იყო, არ ჩამოუშვა. იმიტომ რაღაცას იპოვიდა და მერე გათვლები იყოდნენ, აა ჩვენ ნახეთ ვინ ყოფილვარ და პირველი მიზეზი მეკითხეთ, მეორე მიზეზი ახლა ძალიან პროზაული. ჩვენთან არქეოლოგიას აფინანსებდა დიდი მშენებლობები. ჩვენთან არქეოლოგია ფინანსდებოდა მხოლოდ იმიტომ, რომ წყლით უნდა დაიფაროს რომელიმე ინვალი, იქ რამე ოქრო არ დარჩეს თვიფასი. თავრობას ალბა არ ამგონია ისტორია აღელვებდა, მაგრამ რამე ისეთი არ იყოს ახლა და თხრიდნენ ხოლმე. მე თვითონ მივიდა ჟინვალის გათხრებში მონაწილეობა, მერე ეს ყველაფერი დაიფარა წყლით, მიხსენენ მთელი სოფლები და რამდენიდან დარჩა იქ არენარიც. ხოლო კოლხეთში ასეთი სამუშაოები თითქმის არ ჩატარებულა. შემთხვევით არის ვანი აღმოჩენილი, იცით, ხო მოქალაქემ იყო ოქრო და ზოგმა კბილებში ჩაიდგა, ზოგმა ესა და მე რომ მეაქციეს, ყველაზე რაღაც ბევრი დადის ოქროს კბილები. ასე ყვებოდა ერთი ისტორიკოსი, ასე რომ ასე არის ყველა. მოყოლით ასე ყვებოდა, რომ გავიხედეო კაცო. ძალიან ბევრი ერთ სიტყვით, მე მისხმა მინდა, რომ ჩვენ ორგანიზებული არ ვართ ამაზე. ჩვენ გვაქვს ჩვენი ვანის ტბა, ქვია მას პალიასტომის ტბა, რომლის სიღრმეში რა არის და რა არის ჩვენ არ ვიცით. გავანებოთ და სოხუმში ყველა ყოფილვარ და ყველა ჩაგვირყვინთავს და ყველა ვიცით, რომ ქალაქია იქ ყველა. და მე რა, ტურისტები მოიზიდეს თემი სოფლიოდან, აკვამანგები გაყიდეს ბევრი, თუ რა საბჭოთა დროში.
მალავდნენ ამბავს და ვინმე რო რამეს ითხოვდა ეთქოდა და მოგეჩვენა და რაღაცა მე ჩავსული 10 მეტრის სიღრმეზე 10 მეტრის სიღრმეზე ამფორები ჩანდა და ახლა წარმოიდგინე სხვაგანაა ეს აი სებასტოპოლი ვიცი გასაგები ეს დიოსკურია ეს ახალშენია ძველი წეთარიცხვის მე-7 საუკუნის ეს არის ძველი კოლხეთი ეს იყო ერთი პერიოდი როდესაც ბერძნებმა დაიწყეს ახალშენების შენობა იცი თქვენ ამოხდა როგორც ჩვენ ვართ გამთხოვულები მარტო ჩვენ არა ვართ ასეთები ბერძნები იყვნენ მაღალი დონის ცივილიზაცია თუმცა შემოეჭრათ დაბალი დონის ბერძნებივე როგორც სხვა ტომები არ მინდა ვთქვა ჩვენ შემთხვევაში ვინ იქნებოდა ასეთი ჩვენც კონდა ეგეთი ისტორია შემარა როგორც ეს უცხოელები გიმერიელებს და ვიღაცას დაუბრალებთ ხოლმე არა პრობლემა იქ შემოვიდნენ დორიელები რომელიც იყვნენ ველურები და რანჩენმა ბერძნებმა იგდნეს თავი საფრთხეში გამოიქცნა და დაიწყეს ახალშენების დაარსება თელის ხმელთაშუა ზღვის ხმელთაშუა ზღვაში რომ კარგად ამოწურეს მე თქვენს რა უთვისებელი გვაქვს ეს შავი ზღვა შემოვარდნენ და 60 ქალაქი დაარსეს შავ ზღვაზე არავის არასოდეს არ დაუარსებია მანამდე ქალაქი მე მინდა იცოდეთ რატომ არაარსებდნენ ჩვენი წინაპრები ქალაქებს ზღვის პირას რატო არაარსებდნენ ჩინელები ქალაქებს ზღვის პირას იმიტომ რომ ამდენ დაარსეს ქალაქი ზღვის პირას მეკობრები მოვიდნენ დაესხნენ თავს იმიტომ ქალაქი ნიშნავს უბრალო ხალხს შრომელ ხალხს მეომრებს აღნიშნავს სპეციალურად გაძნი ხალხი მოვარდებოდა გაძარცვებოდა ამიტომ სიღრმეში იყო ხოლმე ეს ქალაქები ხოლო ბერძნები რომლებმაც ომიც იცოდნენ და ვაჭრობაც როგორ გაუკვირდებოდა რუსთაველს მას თქვა რომ თქვენ ვაჭარნი ჯაბანნი ხართ ომისაც უმეცარნი ეს კათული არისტოკრატიული გაგება ბერძნებს არ ჰქონდათ მათ იცოდნენ რომ ვაჭარი შეიძლება იყოს გადასარევი მეომარი ესენი შემოვიდნენ ააშენეს ქალაქები ივაჭრეს ჩვენთან და ჩვენს გამოვიყენეთ ეს ქალაქები იმისთვის რომ ჩვენ არ გავდიოდით ზღვაზე და ჩვენ ვაჭრობას ერთად მიწოდით და იყო და ეს ჩავაბარეთ ამ ხალხს 60 ქალაქი დაარსეს მათ შორის ჩვენი ყველა ქალაქი ზღვისპირა დაარსებულია მაგ დროს ბათისი ფასისი დიოსკურია სებასტოპოლისი პანტიკაპია კერჩი და ამ შემდეგ იმის იქით ჩვენ აღარ ვაკონტროლებდით და ესე ბევრი არის მარსელი და ასეთი ქალაქები კიდე დაანჩნდა სამყაროში სულ ბერძნების დაარსებდა ქალაქების დაარსების დიდოსტატები იყვნენ ჩვენთან შემოვიდნენ იმიტომ რომ მათ ღრმად სწამდათ და იცოდნენ რომ გზა რომლითაც მათმა ძალიან შორეულმა წინაპრებმა გამოიარეს ეს გზა არსებობდა ანუ მათ შეერუდათ მითების ეხლა ჩვენ ხანდახან გვიკვირს ბერძნები რა ხალხი იყო ასეთი გულუბრხვილო ну а магает это эти аргументы амбопс се пьесаში смерти аполлоне ро бавшвиц гаченაში калис роли უმნიშვნელო небесмери ჩვენი гендерულად მომართული ადამიანი და небесмери საერთოდ ადამიანი აღელდება რომ რანათქვა გასქვია ქალს არანაირი კავშირი ეგ არის უმარტო ჭურჭელიო ქალზე ამბობს დავე კაცმა ეგ რამე ჩაიგინა და საერთოდ კალის გარეშე შეიძლება აგადაც ცოცხალი მაგალითი აჩვენებს ათენაზე ეს რა ასეთი დაიბადა მამამისის თავიდან და ბერძნები ერთი წამით არ ფიქრობენ რომ ეს ყველაფერი მითებია და რაღაც ისინი ფიქრობენ ხო აი ათენა ხო დაიბადა მამის თავიდან მათ ჯერათ ამ მითების მე მინდა უბრალოდ გადაგიხმაროთ იმ დროში რომელ დროშიც ადამიანებს იმის ასაც ამბობენ ჯეროდა მედია უპირველეს ყოვლისა მისი გაგება იწება მხოლოდ მაშინ, როდესაც ჩვენ გვესმის, რომ ეს სხვა აზროვნება. თორე წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია სისხლის სამართლის კოდექსით მიუდგეთ მედიას და ბავშვებამდე ვინ მიუშვებს, კაცო, მანამდე სამშობლოს უღალატა, ძმა მოკლა, მოიპარა სახელმწიფოდან ყველაზე მთავარი ამბავი და ჩვენ უბრალოდ საქმეს ხანდახან მას ურჩევ ძალიან უბრალოდ. არ გვესმის ვისთან გვაქვს საქმე. აი ვისთან გვაქვს საქმე. ერთხელ გამოვიდიოდი მე საბერძნეთის სენატში, როგორც საქართველოს პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე და ავრამო პულოსი ყავს ბერძენი ევროსაბჭოში და ევრო კომისიაში, რომელიც არის ჩვენი დიდი გულშემატკივარი და ამბობს რომ მივცეთ ევრო
კაი ხალხია და მივცეთ ეს ვიზა ლიბერალიზაცია. და მიუხედავად იმისა, ჩვენ ყოველთვის ვაცხადებთ, რომ ამას აუცილებლად მივიღებთ, საქმე ყოველთვის კიბზე იყო, იმიტომ რომ იქ იყვნენ მოწინააღმდეგეები. გერმანია, საფრანგეთი, ჰოლანდია, იტალია. და ეს ბერძნები ყავს გულშემატკივრები, მაგრამ ბერძნები იქ თვითონ არ არიან ასე ვთქვათ, მაგრამ აი ეს ავრამ ოკულუსი თანამდებობით არის დიდი და ავრამ ოკულუსმა თუ შეიძლება ქართული ტერმინი ხმაროთ, ესე იგი შეკერა, ну, დაარწმუნა, დაარწმუნა ძალიან მნიშვნელოვანი თალი თალბატონი მოგედინ და ავრამ პულოსი და მოგედინი შენსკენა ჩათვალე და ევროკომისია შენსკენა ახლა დაგვჭა ევროპარლამენტი და ჩვენ დავდივართ და ვაუშეობდნენ უხსნით. და ვიცით რომ ეს პარლამენტარები ჯობია დაიჭიროთ თავის ქვეყანაში. იმიტომ იქ რაღაცა ერთმანეთის გავლენას განიცდიან და ახლა ვიქნა ბერძნებთან ვართ და ამ ხალხს დაუძახეთ სწორედ ბერძნელ ევროპარლამენტის წევრებს და ბერძნული სენატის და პარლამენტის წევრებს და მოხსენება მაქვს რომ აი ასე და ეს გავაკეთეთ ეს შევასრულეთ პასპორტიზაცია ასე დღეშია და რაცაა გაკეთებული უნდა გითხრათ რომ საგარეო საქმეთა სამინისტროს მიყავდა ეს საქმე და პაპუნა ჩვენმა საგარეო საქმეთა მინისტრმა ბევრი გააკეთა. მიუხედავად იმისა, რომ ტრაბახი მას მაინდამაინც არ ახასიათებს, იცოდეთ, რომ ძირითადად მისი დამსახურებაა. იქ უამრავი ადამიანი ამაზე მუშაობდა. და უეცრად, ესე იგი, ერთი მეუბნება, ეს ყველაფერი გავიკეთო, მაგრამ თქვენო კაცო, პასუხისგებლო ხალხი ხართო. თქვენო ამას წინა თუ გავიგეო, ბავშვებს რომ მედიას არქმევდო და ჩვენთვის ეს ბავშვების კლელი არისო და რაღაცა და მივხვდი რომ ცუდად მიდის საქმე, იმიტომ რომ გაკეთებული ვიზის ამბავს გვიღუპავს ეს სამხელა წინაპარი ასე ვთქვა და თან ახლა მედიას ამბავი როგორი გასასწორებელია ხუთ წუთში. ამას მოვკიდე ხელი მოხსენებას გადავდე უკვე ნათელიაბი ამის საკითხავს არაერთი ასლი არ არ და გადავედი სხვა მოხსენებაზე. მე ვუთხარი დიდი პოზიციი მეთქი, მაგრამ თქვენ რაღაცა არ ამბობთ სწორად მეთქი, იმიტომ მედია ქართველებისთვის არასოდეს არ ყოფილა ღმერთი. და არასოდეს არ ყოფილა კულტის საგანი. მედია ღმერთი იყო თქვენს ლიტერატურაში, აი მაგალითად. და მომყავს ახლა ციტატები და ციტატები მომყავს ბუნებრივია ბერძნულად, იმიტომ რომ ახლა ამათ ძველი ბერძნული არავინ არ იცის, იმიტომ ეს ძალიან იმათ ითვლება, რომ აუ ძველი ბერძნული იცის, ეგეთი ერთი ორი კაცია. პარლამენტში რა თქმა უნდა იმას რა უნდა ისინი არის ბენაკის მუზეუმში და არქეოლოგიურ მუზეუმში. ესე პირაღებული მიყურებენ მე რომ როგორ ამბობს კაცო რაღაცა და ის იტყვის ამბობს. მე ვუთხარი რომ ინდაროსმა თქვა რომ მისი ღვთაებრივი სიტყვა რომ ასრულდეს. იმან თქვა, ამან თქვა, იმან თქვა, ამან თქვა, იმან თქვა და მე ვუთხარი რას გეტყვით მეთქი ისე. ჩვენ მაღაზია უფრო შევსწავლეთ მე მედეას არ თქვენ ბავშვებს დიდი ამბავი. ბაბუაჩემს მას იასონი ქვია. ეს ახლა ზუსტად ისეთი რამ გამოიწვია როგორც ჩვენთან ახლა ხო დაეცინათ უნებლიე და მე მივაყოლე რომ ჩემს კლასში სამი მედეა იყო და ერთი იასონი, ამე იასონმა მიყოლებით სამივე მოიყვანა ცოლა სხვა სხვა. რატო ხოხდებით მე ვუთხარით მე ყველას გალატობდა. წყვილად კი არ გითავსა დანტე მე ვუთხარი თქვენი სასიკადულო იასონი ხალატის გამო მერვე წლეში. მეცხრეში უკვე დაგავებულია ძალიან დიდი ხალხი თქვა და იუდა და ასე შემდეგ. ამაზე ბევრი იცინეს და მე რომ გაიგეს რომ იასონსაც ვაქმევთ აღმოხეთ ღერთმა თქვა პარლამენტში ყავსო მედეაო ბერძენი. მედეა ქვია. ხოლო მე შევთანხმდით რომ ეს ცოტა სხვა საკითხია. ანუ არ შეიძლება ამის ყოფითი დანახვა. მე ახლა ზუსტად მარტო მაგითო ვარ მოსული რომ თუ კი ვინმეს ამ ხინჯი აქ იმის გამო რომ ჩვენი ერთადერთი წარმომადგენელი მსოფლიო ლიტერატურის ხალ თქვენიც რომ არავინ ისეთი მნიშვნელოვანი ქართველი მსოფლიო ლიტერატურის პერსონაჟი სახით როგორიც არის მედია ჩვენ არ წარმოგვიდგენია. თამარ მეფეზე დაიწერა პიესა, თქვა თამსუნმა დაწერა, დავით აღმაშენებელი არის ნახსენები რამდენიმე ადგილას, სტალინი ფიგურირებს ამ ვიღაცამ შეიძლება მიშა სააკაშვილზე ფილმი გადაიღო, მაგრამ რეალურად ჩვენი მთავარი დესპანი მსოფლიოში პერსონაჟებში არის მედია, მაგრამ ეს მარტო ასე არ არის. ამავე დროს, როდესაც 2002 წელს მსოფლიოს 60
ქვეყნიდან, 68 ქვეყნიდან. 100 საუკეთესო მწერალი შეკრიბეს, ვინც კი მაშინ ამას წარმოადგენდა. ეს იყო ოსტერი, ეს იყო როთი, ეს იყო გინტერ გრასი, ვინც კი ამას წარმოადგენდა. ჩინგიზ აიტმატოვი და ვინც ბიკოვი და ესენი სულ ყველა ვინც ოცხალი იყო და ამას წარმოადგენდა. მათ შორის დღევანდელი ნობელიატები სულ ყველა თითქმის მაშინ დაიკითხეს ეგ ვინ არის ეგეთებიც. და მეერე რო გახდნენ მაგრები, თქვა ალის მანდო და პატრიკ მოდიანო და სხვა, ესენი შეკრიბეს და უცხლეს ნორვეგიაში. გეხვეწებით, ჩამოგვიწევეთ 10 საუკეთესო წიგნი, თქვენი აზრით. ამისთვის წაიყვანეთ და შომგები აჭამეს, გადაყვნენ ნორვეგია რა ქვეყანა. და შეიქმნა ყველაზე სანდო მსოფლიოს ყველა დროის 100 წიგნის სია. ყველაზე სანდოს, იმიტომ რომ მის მერე ციწერება წიგნები 2002-ის მერე და ვიღაცას რაღაცა გამორჩა. მაგალითად, უმბერტო ეკო უკმაყოფილო დარჩა, იმიტომ რომ ჩვენი რუსთაველი ვერ მოხვდა ამ ასეულში და ემან გააპროტესტა. ამბობენ, რომ 101-ეზე გავიდა, მაგრამ ეგ არ ვიცით. ვიცით, ვინ გავიდა პირველ ადგილზე. ეს არის დონ კიხოტი. მეორე და მესამეები აღარ გამოუცხადებია და მე პირდაპირ ჩამოწერეს. აი ევრიპიდე, რომელსაც დარჩა 17 ტრაგედია და 1 კომედია, ერთადერთი ნაწარმოებით მოხდა მსოფლიოს საუკეთესო და ესაა მედეა. ანუ საქმე მარტო ის კი არა, რომ ჩვენი ინტერესი არის, რომ მედეა ქართველია და დიდი პერსონაჟი. არა, კიდე არის სხვა ინტერესიც. მედეა დიდი პერსონაჟი. და თქვა პირდაპირ მედეა არის სოფლიო თეატრის ყველაზე დიდი ქალი პერსონაჟი. ასეთი მნიშვნელობის არავინ არ არის. ასე მოხდა, რომ ჩვენი ქართველი ქალი თავისი ამბების გამო, ბევრი რამის გამო მოხდა და დღემდე აღელვებს კაცობრიობას. იწერება ნაწარმოებები მისი მუქი ფერის კანის გამო, გასაგებია, სადაც მედეა ზანგია. აი იწერება ნაწარმოებები, სადაც მედეა არის ბატემალები. არის იაპონელი მედეა, არის გერმანელი მედეა, არის გვიპაცელის მედეა, არის კრისტალბურთის მედეა, არის მედეა. ერთი ქართული რომანიც კი არის მედეაზე, მოიხსენება, გზაზე ერთი კაცი მიდიოდა, ერთი საკმაოდ სუსტი პოემა აქვს, აგაკი წერეთეს მედეაზე და დაამთავრეთ. ქართული ნაწილი დაამთავრდა. სამაგერო მსოფლიო ნაწილი ივსება ყოველწლიურად. და ეს ქალი, ეს მედეა, ჩვენ თავის კონტექსტში არ გვიპოვლია. ანუ ჩვენ არ ვიცით რომელი სამყარო არის მედეა, რა სიმდიდრესთან არის ასოცირებული, როგორი არის არქიტექტურა მაგდოს, ეს ყველაფერი მიწაში გვაქვს. ოდესმე ვიპოვით. მე მაგას ვერ მოესწრები ალბათ, მაგრამ თქვენ ახალგაზრდები ხართ, თქვენ მოესწრები და მაშინ მაინც გეცოდინებათ, რომ შემთხვევით ასეთი რამეები არ ხდება. შემთხვევით მითები არ იქმნება. ოდესაც წროის მიწზე ბევრი იცინოდა შლიმანმა, რომ მიწა იყიდა და თხრა დაიწყო, რომ აქ ვიპოვე ახლა ოქროსო და ტროასო, ყველა მთელი მსოფლიო კვდებოდა სიცილით. იმიტომ რომ ეს ზღაპრები, ეს მითები როგორ შეიძლება იპოვნა, როგორ იპოვეცით, სამი მდინარეა დასახელებული. ხო და იპოვა სამი მდინარე და დაზომა, გამოზომა და გათხარა და იქ აღმოაჩინა. მთელი მსოფლიო შოქში იყო, ეს ხო ყველას წინ იდო, ეს სამი მდინარე და ხო წერიას, გამანდროსი, ქსანტოსი, არის ხო ნაწარმოები და წელი ილიადა და წელი ნათქვამია, რომ სანაპირო არ არის ტენედოსი, იმის უკან დაიმალნენ გემები. დღეს ჩვენ პირითი გვეჩვენება მსოფლიო სად იყურებოდა, იქ წერია სადა ეს ყველაფერი. როგორ არის არჟერა, რომ ჰომეროსმა მერვე საუკუნეში როგორ შეიძლება იცოდეს რა ხდებოდა მე-12 საუკუნეში. როდესაც ჩვენ არაფერი არ ვიცით აგერ რუსთაველის შესახებ. და იმან როგორ შეიძლება რამე სად იყო მაშინ ინფორმაცია, მე არ ვიცი სად იყო, როგორ იყო, იცოდა გადასარევად. მეტრის სიზუსტით აქვს როგორ ჩანს აღწები, ახან მიაგნეს. აი ეს კაცი ამბობდა, რომ იქ უნდა ჩავიდე კოლხეთში, იმიტომ რომ მან იცოდა, რომ აქ იყო. ჩვენ კიდე რომელსაც გვაქვს წმენა, რომ ეს ყველაფერი ზღაპრებია. იმან დაგვარწმუნა, რომ აქილევსის სიტყვა კი არა. აქილევსი ცოცხალი კაცი იყო. ეს არ არის მითოლოგიური პერსონაჟი, ეს ისტორიული პერსონაჟი. ამიტომ მედეაც რამე მითოლოგიური წარმოსახვა კი არ არის მარტო. მედეა რა თქმა უნდა ისტორიული პერსონაჟი. როდის იყო ჩვენ არ ვიცით, მე-13 საუკუნეზე ადრე იქნებოდა და გვიან არა.
ჩვენ ვარავდოთ მე-15, მე-13 საუკუნე. აი მაგას გამოსახლები, ვიცით რამდენი წელია და ჩვენთან და უნდა დავაკეთოთ ხრები. ხო? ცოტა მეგობრებს ამერიკელებს უნდა ვთქვათ, კოსმოსიდან კარგად გადაგვიღონ. იმიტომ იქ ჩანს ხოლმე სამონა. და საჭირო სპეციალურად დაგვიროვდითი ხრა და ამას როცა აღმოაჩენენ, მე კიდებს აღმოაჩენენ და კიდები რო იპოვო შემთხვევით მომიტანე და მე დილას საღამოს მომცენ დილას გაშიბულსაგან დაგახვედრებ. იმიტომ ჩვენ ვიცით რა ენაზეა ისინი. ჩვენ ვიცით ეს საქართველოს ენა. და ჩვენ იქ მოძებნით ამას სიტყვას როგორიც არის მაგასთან მე კაცი სისხლი და ასე შემდეგ. ამ იქნება ისეთი რომელსაც ვიცნობთ. სწორედ უსმუნდის გაშიფრვა ყველაზე ადვილია თუ იცი რა ენა. ჩვენ დავშიფრეთ უსმუნდე ხაზოვანი, იმიტომ რომ მიხვდავით მეტრისი რომ არის ბერძნული, ახაზოვანი ვერ გავშიფრეთ, იმიტომ არ ვიცით რა ენა. იურდეკით ქართულად ყველანაირად, მაგრამ არ გამოგვივიდა ჯერჯერობით უცნობი ხალხი გვყავს შუა ევროპაში მაგ პერიოდში. ერთ სიტყვით იმის გათვალისწინებით, რომ არსებობს მედია, რომ არსებობს ძველი კოლხეთი, რომ მედიას მამიდები, კირკე, პასიფაე ასეთ მნიშვნელოვან როლს ასრულებენ ბერძნულ სამყაროში, ჩვენ გავაკეთეთ პირველი პატარა დასკვნა, რომ კოლხეთის ცივილიზაცია რაღაც უფრო მეტი იყო, ვიდრე დღევანდელ ქართველებს წარმოუდგენიათ. ქართველები საერთოდ დაამცნავრი ხალხი როცა ბეკენბაუერიო იყო ქართველიო, მეტრეველი გვარათო, ასეთი ჭორები იყო ჩემს ახალგაზრდობაში. ნენსი რეიგანის ქართველობის ამბავი ყველამ მიცოდით და საეჭვო აღარ იყო. მაგრამ მანამდე გრეგორი პეკის ქართველობა იყო ძალიან ცნობილი ამბავი. გრეგორი პეკსე მე მგონი ვიცი რა მოხდა. იმიტომ შემთხვევით აღმოაჩინე, რომ გრეგორი პეკს შეუსრულებელია ქართველი გენერლის როლი რუს გენერალ ლასოვზე გადაღებულ ფილმში, სადაც ლასოვის როლი შეუსრულებია იულ ბრინერს, ხოლო გენერალ ნიჟარაძის როლი შეუსრულებია გრეგორი პეკს. თუმცა ეს ფილმი რა თქმა უნდა არ შემოსულა, იმიტომ ლასოვი და ახლა ეგეთ მოღალატების ფილმები ჩვენაც მინდოდა, მაგრამ სამაგეროდ მე ნანახი მაგ ეროვნულ ბიბლიოთეკაში პოლონური ჟურნალის ფილმ, რომელიც საქართველოს შემოდიოდა, რომელშიც ასე წერია: ნიჟარაძე ფირე გრეგორი პეკი. ქართველებმა ნახეს და რა თქმა უნდა მერე შეიქმნა მითი, რომ თვითფრინავში თვითონ უთხრა და ვისეთყოდა რა თქმა უნდა დოაბაშიძეს, ლეილაბაშიძე ფიგურირებდა ხშირად. თვითფრინავში შეხვდა ლეილაბაშიძეს, რა თქმა უნდა ლამაზი ამერიკელი, ლამაზ ქართველ ქალს შეხვდა და უთხრა: კობულეთელი ვარ მე. ჩვენ გვეგონა რომ იყო ნიჟარაძე სვანი, აღმოჩნდა ნიჟარაძე აჭარა. ამას რატო გეუბნებით იცით? ეს ხალხი ქართველები არიდნენ, ჩვენ ვაბრალებთ. აგერ ქართველი ხალხი გვყავს მინოსის, კაცობრიობის, კულტურის, ფუძემდებლის, რომ მოკვდებით იქ რო დაგხვდება და კუდი როა და ასე რომ დაახვევს იმის მიხედვით გაგვიშვებს სადაც საჭიროა თუ დანტეს დაუჯერებთ. აი მაგის ცოლი იყო ქართველი მინოტავრი. საერთოდ იმის გარეშეა შექმნილი, იმ კაცის გარეშე მარტო ამ კალიშვილია. საერთოდ მარტო ქართველია საერთოდ. ახლა მაგაში ეჭვი როგორ უნდა შეგვეტანა ჩვენ რომ მინოტავრი უჩვენოთ როგორ იქნებოდა ადამიანი მხეცი. დღეს წავიკითხე ერთი უნიჭიერესი ქართველი ქალის ახალი ნაწარმოები, სამწუხაროდ არ მაქვს უფლება დავასახელო რომელია და რადი, მაგრამ ძალადობაზე იყო და რომ კითხულობდი ისე კარგად მესმონდა მინოტავრის ქართველობის ამბავი. ესე სახელიც ვიცი მისი რა. ლაბირინთი, დედალოსის მითი, მინოტავრის ამბავი, მისი ქალიშვილები, ფედრა, სოფლიო ლიტერატურის ვარსკვლავები არიადნე, სულ ჩვენები არიან და აგერ ამხელა საქართველოს ის და იმას ვლაპარაკობს, რომ ბეკენბაუერი არის ქართველი, თუმცა არ არის ისა და ესენი არიან. ნამდვილად, ესე მიტოვებული ყავს ეს ხალხი ყურადღების გარეშე. ეს არ ნიშნავს, ახლა მე პატრიოტული ნიადაგზე კი არ ვარ, რომ აა ჩვენი ქართველები და რაღაცა დავიბრუნოთ იქიდან. ამაზე კი არა, რაღაცა კი არა. ყურადღება მაინც ხო ჭირდება იმ კრეტაში, ჩასვლა მაინც ხო უნდა, რომ ხელა სასახლე აკნოსოს სასახლე.
სანახევროდ თუ არა მეოთხედი მაინც ჩვენი წილი არის ჩვენმა თალმა დაგეგმა ასე წერიან ნიცში პასიფაემ დაგეგმა მილოდავრი პასიფაემ დაგეგმა ლაბირინთი ლაბირინთის შუაში იყო მილოდავრი როგორ შეიქმნა როგორ შეიძლება თალმა გააჩინოს მილოდავრი ამისთვის ეს კანდი იქცა ძროხად. და თქვენ გონიათ ეს ძროხად ქცევა რამე ის იყო? არა, მან დაავალა და სპეციალური მოწყობილობა გააკეთა დედალოსმა, რომელშიც ქალი ისე ჩაიმალა, რომ ძროხის ფორმა იყო, მაგრამ ხარისგან ისე მიიღო სექსი, როგორ ძროხა იღებს ხოლმე, მაგრამ იქ მიიღო სადაც ქალი იღებს ხოლმე და ეს ნახატები ყველაფერი გადარჩა. ანუ წარმოიდგინე რა გარყვნილი ქალი ყავდა. იმაში და აქ ვიყვებოდნენ ბავშვობიდან მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვიყავი რომ სექსი მარტო კაცების საქმეა და ქალები მოგრძალებულად ნებას ხვდავენ და მე რო გავიგერო მაგათაც ყარები ეხა და ისე შემცხვა ყველას მაგათაც ჩემი სკოლა ყოფილი ქალთა სკოლა იყო ყველა მასოები იყო ქალი და მე გაერთიანდნენ ზუსტად ჩემს ცოტა ადგილზე და მე მიჭები და გოგოები ერთად წავლოდნენ მასოები დარჩნენ ქალები ეს ერთი კაცი მასები რო შემოვიდა მე გარდაგვეცვალა მათემატიკის მასები ძალიან კაცი შემოვიდა და ვერ აიტანეს შემოვიდა და ჩემი მასები ქართული სიგარეს გააგულიდა ესე და ვაჟა იყო და მასები დიდარასტი ასავთ მას ჩვენ თუ სამი შვილი კაცი რა გესმის შენ ესეთი ამბები ხდებოდა ერთი წვი მინდა გითხრათ რომ ჩვენ ეს ხალხი მაღალი ცივილიზაცია რო არის ოხეთი იქიდან უნდა გწოდნო რომ საძებნი იქიდან უნდა გწოდნო და რომ ასიფაე ასეთი მინოსი არის ყველაზე მნიშვნელოვანი ცივილიზაცია აქ მინოიკა 500 წლიანი მშვიდობა ეს არის აუხსნელი ფენომენი კაცობრიობის ისტორიაში არასოდეს არ ყოფილა 500 წლიანი მშვიდობა და ის ცივილიზაცია დღესაც ცოცხალი იქნებოდა მაგრამ ის იყო ღრმად მორწმუნე ცივილიზაცია ესა ცივილიზაცია რომელიც მსგავსი თქვენ ალბათ ასეთ არ არსებობს ეგეთ ეს არის ქალაქი სახელმწიფო დარბაზ ციხესიმაგრე ქალაქი ანუ დარბაზ ქალაქია ქუჩების მაგალითად არის დერეფნები და უზარმაზარი მრავალსართულიანი სხვადასხვა ადგილას 6 სართული 3 სართული სხვადასხვა რელიეფის გამო სადაც სართულებზე ცხელი წყალი და ვენტილაცია სადაც არის კაფეები გამოყენებული შორენკეთში ისეთი რომ ეს დღესაც ჩოქიანდეს ყველა სადაც ფერები და სიხ ნოსო სასახლე არის დიდი საოცრება ეგ გათხარა ევანსმა, ატურ ევანსმა, ინგლისელმა, სერ ატურ ევანსმა, სერობა მიენჭა მაგის გამო და მეოცე საუკუნის შუაგულში, როცა ომი დაიწყო, BBC-მ შეცდომით გადასცა, რომ გერმანელებმა დაბომბეს ირაკლიონი და დაიღუპა კნოსოს სასახლეო. დაბომბაში მოყავდა, ევანსმა რადიოთი მოისმინა და მოკვდა, გული გაუსკდა. მაგრამ არ აღმოჩნდა მართალი. გერმანელებსაც კი ეყოთ ასე თქვა და იქ იმალებოდნენ სასახლეში როგორც დაუბომბავა როგორც ადვე ითვლებოდა რომ იმაში ტაძარში არ დაგესხმებდნენ თავს იქ დაიმალნენ ასე თქვა ბერძნები და გადარჩნენ არ დაბომბეს ეს არის საოცრება და ამ საოცრების შემოქმედი ყოიცი სახლებს მინაშენებს ძოლი ხო ყველას ყავს ერთად მეტნაკლებად ჩემი სახლი მინაშენო მე ხო ვიცი ფინანსები ჩემია მაგრამ ნახაზი ინტენცია სურვილი და ასე შემდეგ საიდან მოდის და პასიფაის როლი ხო გესმით რა იქნებოდა მithumetes რომ მითები გვიყვება რომ სწორედ მასთან ქონდა საქმე დედალოს ან დედალოს ეს კაცობრიობის პირველი ლეონარდო და ვინჩი მუშაობდა ჩვენი ასე ვთქვათ ნათესავის დავალებით. ამას ყველაფერს ჰქონდა შესავლის ხასიათი მედეა და დავინახოთ რა სამყარო, რა სიმაღლე. მეორე, მედეა არ იყო ადამიანი. ბერძნების წარმოდგენით მედეა იყო ღმერთი.
როდესაც პაზოლინი ეგებდა მედეას, მანაც ასე გააკეთა. მან გვაჩვენა, რომ მედეა ღმერთია, რომელიც ადამიანურ ნებებს აყვა სიყვარულს. და ღმერთი გვარი ჩანს იქიდან, რომ ახლა უნდა იცოდეთ ერთი უბრალო წესი. პატრიარქი ღმერთია, ძველი წარმოდგენით. პატრიარქი არის ღმერთი, ქურუმი არის ღმერთი. როდესაც გილგამეში ამბობს, რომ მე ინანასთან არ დავწვები, ინანასთან როგორ დაწვებოდა ინანა, ხელა ღმერთი იყო, მაგრამ იმან ცოლობა შესთავაზა, რას ნიშნავდა, რომ ინანა იქნებოდა თუ მისი, ასე ვთქვათ, სხვა სახელი, აკადური სახელი იშთარი, უნდა დაწვილიყა მის ქურუმთან და ეგ იქნებოდა, რომ ღმერთთან წევხარ. ანუ ქურუმი და ღმერთი არის ერთი და იგივე. როდესაც პაზოლინი გაჩვენებს, რომ ცეცხლი ანთია და მედეა ამ ცეცხლში უნდა გაძვრეს, წაქცე უნდა, მერე უნდა წამოხდეს და უნდა გაიქცეს, რომ მივიდეს უფროსასწმისთან, უფროსასწმისთან ესე ვერ მიხვალ, ცეცხლი არის საჯო, ცეცხლი არის საჯო, რომ განიწმინდო. ყველამთვის გვახსოვს ღვთაებრივი კომედიიდან, რომ იმისთვის, რომ მოხვდე მიწიერ სამოთხეში, უნდა გაიარო ცეცხლის კედელი, ეს დაგწვავს და დაიწვევა ყველაფერი და დასაწვევია და დარჩება მარტო ის საჭირო. მერე ერთ მდინარეში აგავიწყებენ ყველაფერს, რაც კი ცოდვა ჩაგიდენია, და მეორე მდინარეში ერთან ეს აღმოჩენა გაგახსენებენ ყველაფერ კარგს, რაც ჩაგიდენია, რაც ისეთ იდიოტი ხარ, რომ მაინც ასეც არ გახსოვს. ესეც ქედმაღლობის ამბავია, კარგი რომ არ გახსოვს, ეგეც ცუდი ამბავია. ზოგიერთს გონია, რომ კაი კაცი ვარ მე, აი დამი გამიკეთებია და არ დაიმახსენ ახლა რა კაი კაცი ვარ, თუმცა ქედმაღლობის ნიშანია, არ გახსოვს, იმიტომ არაფერად არ ჩაცვალე. მე ამას წინათვიაცემ და თქვენო ეროვნულ ბიბლიოთეკაში მიიყავ, თუმცა სამსახური მომიწი ჩემ დასაც მიეცი და მე ვიფიქრე კაი კაცი ვარ, მე გამახსენა, გამახსენდა, რომ თანდენ თქვა, რომ ქედმაღალი ხარ, შენმა მიხდი, რომ რა ქედმაღალი ვარ მე, შემცხო ცოტა, მაგრამ არა უშავს. მე შანსი იქ მოხვედრის ისე დიდი მქონდა, ასე რომ ჩემი ისარაკი პრობლემა არ არის. ერთი სიტყვით, მედეა არ არის თადი, მედე არის მეტი, მედე არის ქურუმი. ანუ მედე არის ღმერთი, ბერძნებისთვის მედე არის ღმერთი. პაზოლინიმ გვაჩვენა, რომ მედე არ არის იმდენ ახალგაზრდობაში. მედეა, პაზოლინის მედეა, მაგდროს როლის შემსრულებელი მარია კალასი არის 46 წლის. ხოლო იასონის როლის შემსრულებელი ატონი ჯენტილე სამმაგი ხტომის დიდოსტატი, ორგზის მსოფლიოს რეკორდსმენი, ოლიმპიური ბრინჯაოს მედალოსანი, ფიკოს ოლიმპიადაზე მას აჯობა ჩვენმა ლეგენდარულმა ვიქტორ სანეევმა. ეს კაცი არის მაღალი, ლამაზი, ძალიან წვივებიანი და ახალგაზრდა. იგი ჯერ კიდე სპორტსმენია მაგდროს. როგორ უთავსებდა ერთმანეთს, ანუ კინოს და სპორტს ცოტა ძნელი საქმეა, როგორ შეაბა პაზოლინიმ არ ვიცით, იმიტომ რომ ისეთი მსოფლიო ვარსკვლავი იყო, იმას ცალკე დააყმებოდნენ ჟურნალისტები, დაზდებდნენ ჯენტილეს, მეორე წყება ჟურნალისტების დაზდებდა მარია კალასი, გასაგებია, ამ ფილმში იგებდნენ და სპეციალურად გააკეთა, რომ უმცროსი არის მასზე. ანუ ყველაფერთან ერთად, ვინაიდან პაზოლინისთან შემთხვევითი არასდროს არაფერი არ ყოფილა და ეს როგორ იქნებოდა, ყველაფერთან ერთად მას უნდა თქვას, რომ ის ცივილიზაცია უფრო ასაკოვანია, უფრო ხნიერი ცივილიზაცია, უფრო ძველი ცივილიზაცია. დიახ, ჩვენი ცივილიზაცია იყო უფრო ძველი ცივილიზაცია. ეს ხათაშვილის დასტურდება ენათმეცნიერული მონაცემებითაც, იმიტომ რომ ქართველური ენა რომ იყო მაგ დროს, ჩვენს გვერდით გაჩნდა ინდოევროპული პრაენა. ანუ ეს ბერძნები და ისინი ჩვენთან შედარებით არიან ბავშვები, იმიტომ რომ მათი წინაპრები რო იყვნენ, ჩვენ მაშინაც იმ წინაპრებთან გვერდით ცხოვრობდით და გვაქეთ ერთმანეთში სიტყვები გასესხებით.
თუ დაეჯერება ენათმეცნიერებს, მაგალითად ჩვენ გვაქვს ასეთი ნასესხობა, ჩვენ გვაქვს მაგადგან ინდოევროპულიდან სიტყვა ქმარი, რომელიც ინდოევროპულში იყო გამბრ, გამრი და ბერძნულში გვაქვს გამბროს. გამბროსი, გამბროსი ძლება ბერძნულში სუპერაცი. და კიდე გვაქვს გასესხებული ერთმანეთში სიტყვები. მათ შორის ჩვენი მთავარი სიტყვა დაკარგული გვაქვს, იმიტომ რომ კულტისაგან იქნებოდა გასაგებია რატომ კარგავდით და ამიტომ სახელი ღვინო თვითონ ტერმინი ქართული არ არის. გასესხები გვაქვს დღეს ქართული არ გვაქვს. ერთხელ ტელევიზიაში ეს ხვი, მეგონა რომ კაი ადგილია მეცნიერებისთვის და იქ პატრიოტები აღმოჩნდნენ კინა ამ ადგილზე მომკლეს, ლასქვია ქართული არ არის და ქართული არ არის, ეგახა ნებისმიერ შემიძლიათ ძალიან მოკლედ დავამტკიცო. ეს ერთადერთი უფუძიანი სიტყვა, რომელიც იკვეცება. ქართული არ იქნება, ქართული არ უნდა იკვეცებული, ხბის არ არის. არის მარტო ღვინო ღვინის და გასაგებია რატოა იკვეცება, ის ო ინდოევროპული არის. აკნოში როა ისოარი. მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენი სიტყვა ქონდა, მაგრამ დაკარგეთ. დაკარგეთ იმიტომ, რომ კუბისაგან იყვრინო, უბრალო ამბავი არ იქნებოდა. აგერ მეზობელ ხალხს არ გვიტყვი რომელს და არ ვიტყვი რა, მაგრამ ძალიან სერიოზულია ჩვენგან ნასესხები. ფაქტობრივად კაცებს ყველაზე მთავარი რამ წაგვართვეს. იმიტომ თავისი დაკარგეს და ახლა იმას ვინიტყვის რომ არ ქონდათ. დაკარგეს, იმიტომ კულტისაგან მიიღო და გასაგებია ახლა ტაბუ და კულტი თქვენი ციტე და რა. ერთ სიტყვით იმის მაინდა რომ მედია ორი მედია გვყავს, ჩვენ გვყავს ისე ძირითადი მედია არის მითოსის მედია. მერე არის თემა მსოფლიო მიცის ევრიპიდეს მედია და დღეს ჩვენ განსაკუთრებული ყურადღება გვაქვს პაზოლინის მედიას. ევრიპიდეს მედეაზე ორ სიტყვას გეტყვით. იყო ჯორები, რომ ევრიპიდე მოისყიდეს კორინთოელებმა, დღეს უკვე ვამბობთ კორინთოსელებმა მოისყიდეს ევრიპიდე და უთხრეს, ჩვენ რომ მოკალი ბავშვები, მოდი დავმალოთ ეგ ამბავი და თქვი რომ მედეა მოკლა ბავშვები. და მაშინ ისედი ევრიპიდემ, რომელიც ხარბი კაცი იყო, დახარბდა რა კორინთოსელების ოქროს. სპექტაკლში, რომელსაც ვერცერთი კორინთოსელი ვერ ასოდეს, ვერ ნახავდა, ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ათენის დიონისეებზე კორინთოელები არ ისვლებიან. რატომღაც ისე იგი კორინთოსელების დანაშაული დამალა და ეს აპატია ათენელმა ხალხმა, რომელიც ამ დროს კორინთოსთან არის ომის მომარებაში. იმდენად სულელური იდეა, რომ ქართველსაც კი არ უნდა მოსულდა თავში, მაგრამ მოგვივიდა. იმიტომ იყო ასეთი ჭორი, თვითონ ბერძნებს ჰქონდათ ნათქვამი და ჩვენებმა თაიკაცის. სინამდვილე რა არის? სინამდვილე ასეთი არის, რომ სხვა წყაროებშიც ნათქვამია, რომ მედეა მოკლა შვილები. ეს ევრიპიდეს არ უქმნია პირველს. თუმცა არის ისეთი წყაროები, რომელიც ამას არ უქმნია, რომ კორინთოსელებმა მოკლეს. არის კი ასეთი რამ. უბრალოდ ევრიპიდეს მოსყიდვა არ არის დამაჯერებელი, თორე იმას შეერლოთ. და არის კიდე ასეთი რამ, რომ მედეას ხუთი შვილი ყავდა. ორი კორინთოსელებმა მოკლეს. აი რომელიც კლავკესთან გააგზავნა და მოაწამლა. ორი მედეამ თვითონ მოკლა და ერთი კიდე თან ყავდა, როდესაც გაფრინდა ათენში. ასეთი მითიც არის. მედეა სხვათაშორის ძალიან ბევრისთვის მთავრდება იქ, სადაც დაამთავრა ევრიპიდემ არა, პაზოლინმა. პაზოლინიმ დაამთავრა იმ ხანძრით და ერთხმა რომ მედეა დამთავრდა. მეტი არაფერი არ იქნება, თვითონ თქვა. კადრში, რომელშიც ნებისმიერი ქართველი რეჟისორი მიცემდა მთელ სიცოცხლეს. თუ კი ნამუსი ექნებოდა, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ხო გასცოთ როგორ არ გადაღები, მე შეგახსენებთ. მე ყველა აღთქმანება, რომელიც მე მექნება კინოსთან მიმართება, შეიძლება ეს არის ნეოფიტის და გოიმის და არასპეციალისტის, ანუ ფილოლოგის აღთქმანება. თქვენ იცით კინო რა არის, მე არ ვიცი რა. მე უბრალოდ ხედავ და პირდაღებული უყურებ, რომ მთელი ფილმი ხმარა მოუღე, აჰო, თავიდან ცოტა შეგვაწუხა ბევრი ლაპარაკით, ასე ვთქვა, ქირონმა და მე საერთოდ არაფერი არ ითქვა. საერთოდ ამ ყველა ფილმი დიალოგების გარეშე მიმდინარეობს, მაგრამ მოსაწყენია ვერანუ ეტყვის და ბოლოს ატყდება დიდი საუბარი. მედეა დგას ზემოთ, ასე გადაღებული, ქვემოდან ზემოთ. იასონი დგას ქვემოთ,
გადაღებული არის სამოდან ისევ იმაზე არის ხაზგასმანო, ისაა დირექტორი, ისაა უფროსი, ისაა ძველი, ისაა მართალი და ის გაიმარჯვებს. იმიტომ რომ არ დაგავიწყდეთ მედეაში თვითონ პაზოლინი დებს მთელ სამყაროს, ეგრეთ მესამე სამყაროს, რომელიც დედას უტირებს ბურჟუაზიას. იცოდეთ რომ რა როლი დაგვაკისრა ხო იმას სხვა სოციალური ინტერესებიც ჰქონდა ჭეშმარიტად მარქსისტული და ესეთი შეიძლება მაოისტული მაგ მომენტში, მაგრამ ფაქტი რა არის? ფაქტი ასეთი რამა, რომ ის იქ მთავრდება, ის ამთავრებს იმას იმით, რომ მეტი არაფერი არ იქნება. ანუ თქვენ დამთავრებული ხართ, თქვენი ცივილიზაცია დარია, მაგრამ მედია სინამდვილეში, ისტორიული მედია, მითოსური მედია, მაგ კი არ მთავრდება, მაგ იწყება. თუ მას შემდეგ რაც მედია მოკლა ან არ მოკლა თავისი შვილები, მან წინასწარ დაიბევა, ჯერ კიდევ ევრიპიდეს ნანასია, თავისი ადგილი ათენში, კორინთო, გაი ქალაქი ქუთაისი, გაცვალა ათენზე, უკეთეს ქალაქზე, თბილისზე. მერე ათენი, გადასარევი ქალაქი, გასცვალა სარდესზე, პარიზზე, ანუ სპარსეთის დედაქალაქი გადავიდა, იქაც დედოფალი იყო. მერე იქაც მედიელები, ანუ სპარსელები დააარსა, შვილი დაუტოვა, ერთი პატარა შვილი გაფრინდა კოლხეთში, ჩაფრინდა უკვე დედაბერი, იპოვა რომ ტაღზე პერსტესიზის ბიძამისი მამამისი მოუკლავს, ამას როგორ გაუკვირდა ეგეთი რა, ის ბიძა ეგრევე მიასიკტილა, შვილი გაამეფა და მე მგონი ახლა ცოცხალია, იმიტომ რომ ტიპის შესახებ ცნობები არ გაქვს. ვისი თქმა მინდა მე? ეს ჩვენ არ ვიცით ხოლმე, როგორც ეს მე ბავშვებს ვაკითხები, სტუდენტებს არ ვიციან ხოლმე, არ ღელავენ ამაზე, მაგრამ უნდა აღელვენ. ოიდიპოსმა უნებლიეთ ჩაიდინა დანაშაული და დაითხარა თვალები და ასე დაახწია თავი იმას, რაც ეკუთვნოდა და დაიტანჯა კაცი. კადმოსმა უნებლიეთ მოკლა ურჩხული, ძალიან სერიოზულად დაისაჯა მაგის გამო. ალექსანდრე პარისმა დედოფლის და თაღმერთის დავალებით, მისი ხელშეწყობით მოიტაცა ქალი, საშინლად დაისაჯა ამის გამო. ბერძნები დაიძნენ და სხვერპლი შეწირა აგამემნონმა, ქალიშვილი, იმიტომ არ იყო ქარი და არტემისი ნაწყენი იყო, დაისაჯა ამის გამო. ბერძნული მითოლოგია სავსეა, იმიტომ ადამიანი დააშავებს, დაიჯება, დააშავებს, დაიჯება. ეს არის კლასიკა. თქვენ მე ერთ პერსონაჟს ვერ მეტყვით ავთანდილს, რომ გავდეს, რომ დააშავა და არ დაისაჯა. არ არის ეგეთი რამიკ. ერთადერთი პერსონაჟია ასეთი მედია, რომელიც აშავებს, ყველგან აშავებს. სახლში დააშავა, მოიტაცა, ძმა მოკლა, გაანაწილა, დაყარა ნაწილება. მამასთან დააშავა, სამშობლოსთან დააშავა, ძმასთან დააშავა, არაფერი. ჩავიდა კრეონი, კრეუსა ან გლავკე, შეიწირა, არაფერი. შვილები მოკლა, ამოხდა მერე. წავიდა იქა, წავიდა ათენში და გამოცხადდა, ისე იგი თესევსი როშერთან აწუებს, ეგებს რომ უშვილობისგან მოგარჩენო. ქალღმერთია, სეპირატიცის უშვილო თუ არა, უკვე ყავს იმხელა შვილი თესევსი, იმან არ იცის. ეგებს არ იცის, რომ შვილი ყავს თესევსი. ეგებსი კაიჭკვიანი კაცია, სადაც კი ქალთან რამე ამბავი მოუვა, იქ რამე ნივთებს ტოვებს. მერე ამ ნივთებიანი ბავშვი თუ მოვიდა, ამით იცნოს. ნახეთ რა, ამოცნობის ან ანობნორისმოსი საიდან წამოიწყო ფილმი „ბეჭედი“, როგორა გადაღებული სერი ანტიკურობი და მოადგა და ფარიდა ხმით იცნო შვილი, თუ ეს უკვე კლავდა მედეა, იმიტომ იმას უკვე საერთო შვილი ყავდა. ანუ იქ წლობით იცხოვრა ათენში. თესევსი კინაღამ მოკლა, ამ მცდელობისთვის რომ უნდა დაჟილიყო, ვერ დაისაჯა, ვერ დაიჭიდეს, შეჯდა ისევ თავის ჰელიოსის გამოგზავნილ ცხენებზე, რომელიც მაინც გულშემატკივრებს, ხო იცით, იქ შენ ბლელი ხარ და რაღაცა ხარ და მე ბაბუა მეწყინა და რაღაცა, მზე ჰელიოსი მას გვარს არასდროს არ ეუბნება, ყოველთვის აწვის ამ ცხენებს და გაფრინდა და სპარსეთში ჩაფრინდა. მთელი ამბები არის მედეა, ეს არის გლობალური დაუმარცხებელი პერსონაჟი. ჩვენ შეგვიძლია მასზე ბევრი ცუდი სიტყვა ვთქვათ, მაგრამ მას აუცილებლად უნდა მივაწყოთ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი
ტერმინი. ეს არის დაუმარცხებელი. ებია ჩემი. მეგრული გვარის გურიაში დაბადებული მერელი ხალი იყო. ლაპარაკობდა ძალიან უცნაურ დიალექტზე. და ყოველთვის სიტყვა სიტყვას ასე უდოუმარცხებელი. და მე მომწონს ძალიან მედეასთან მიმართებაში. ეგ არის უდოუმარცხებელი. შეუძლებელია მისი დამარცხება. ასეთ პერსონაჟია. სხვათა შორის საღაც რაღაცნაირად იგრძნო პაზონინი. პაზონინი თქვენ გაჩვენებთ სწორედ დაუმარცხებელ მედეას. პაზონინი ვინაიდან მორალი გაიტანა ფილმიდან, ამიტომ იქ არ არის გარჩევა. მას ხო შეეძლო სისხლის არის დიდოსტატი ხო გაჩვენა როგორ შეწირეს კოლხებმა ახალგაზრდა კაცი რომელსაც აუსვეს სისხლი და ღვინო ანუ თეთრი და წითელ პერატრო შეღებეს და რომი ასიკვდილეს და თავი და ფეხები ყველაფერი მოაჭრეს და მოვარდა ეს ხალხი თითი ჩააზრუნ უნდა ჭამოს უნდა წაუსვა ბალახებს აბა ისე როგორ ამოვა თუ მსხვერპლი არ მიიღო ეს გასაგებია სისასტიკის ჩვენება მან იცის განსაკუთრებით მინდა ყველა შევახსენო ერთი ფანტასტიკური კადრი. კადრი ასე. დგას ეტლი. ამ ეტლში მედეამ უკვე მოუქნია და მოკლა თავისი ძმა აფსირდოსი. იქ არა აქვს სახელი, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით ვინ არა. და ჩეხავს. ხო, უნდა დაანაწილოს, უნდა და თავი უნდა მოაჭრას და ასე. და ისინი უკან არიან და წინ არიან წამოწეული, ხოლო კადრი. აი, რატო როგორ იბადება ასეთი გენიოსები, არ ვიცი მართალია. როგორი კადრი ზის ცხენზე იასონი და ცხენიდან არის მობრუნებული და ასე უყურებს შვიდად. როგორ ჩეხავს ის. ანუ არც კი მობრუნდება და ცხენს კი არ მოაბრუნებს. ესე იყურება, ესე. ანუ სულ არის აი გეგონება რომ რაღაცა ვერონაცენ დახატა თვითონ ეტო და რაღაც ნახატი არის ისეთი და ის მუშაობს. იხნება ამ შრომაში. სულ ნაჩვენებია რომ ფიზიკურად ძლიერი არ არის. გახსოვთ რობერტ ჩამოხსნა ოქროს დაძმისი ძმას და უძახა ძმა ზოგიერთი ამბობს კრიტიკოსებს ეს მოსულელო არისო სიტუაცია. არა ძმა მოსულელო არა ძმა დაზე შეყვარებულია. გაწველი ძმა არის უფროსი და უყვარს ახლა მე სულ ამბობდი ცვლი ორ ძმას ერთდაში ორი ძმა მყავს ყავდა მაგრამ არ გამიცვალეს ანუ მე სხვები სხვებს რომ უყურებდი დები რა მაგარი ხალხია რა როგორ იცავენ ძმებს და როგორ უყვარს მე მშვიდა ძალიან ახლა და დასამალია ის ძმა რომელიც ალბათ მე ეს უყვარდა კიდევაც გონება მკარნახა, რომ ასე შეიძლება გააჩერო დევარი. ისტორიაში და ასე ვთქვათ, მითში ნათქვამი არის, რომ ზღვაში დაყარა იქით-აქით ან კუნძულზე დაყარა ნაწილ-ნაწილ და მხოლოდ იმდენად დაყარა, რამდენად დრო უნდა დაეკარგა მამის, სანამ მთლიანად არ შეიკრიბება, შეიძლება ისა ვერ დაწვავის, ყველა ნაწილი უნდა იყოს. და მერე ძვლები იკრძალება. კოლხები არც ძვლებს არ კრძალავდნენ. კოლხებს ნაწილები მთლიანად ჭირდებოდა, ჩვენ არ ვწვავდით, ჩვენ კიდებდით ხეებზე. ეს იქნა ჩვენებია. რომელ ცხედრები არაა ხეზე დაკიდული, მაგრამ მკარი ცხოველები კიდია დოქებთან ერთად ხეებზე. არაფერი კოლხური იქ არ არისო იმ კოლხეთშიო, ჩვენები ამბობენ, არ არის მართალი. არის კოლხური ნამდვილი ამბები, თუმცა არც ლანდშაფტი ჩრდილოეთ აფრიკაში აღებული მუსიკა, არც გადაღების ადგილები, კაპადოკია, ეს სომხური ეკლესია, არც ტერიტორია, რომელშიც ჭარბობს ვერტიკალები, მიაქცეთ ყველა ესეთი წვეტიანი რაღაცებია და მე იქნება საბერძნეთი აი ესეთი. ვერტიკალის გარეშე, საყრდენის გარეშე, ბურჟუაზიული ადგილი, სისულელე, იმ კაცის აზრი. ანუ უნებრივი ნამდვილი ცივილიზაცია ტოვებს თავის თავს, მედია ტოვებს თავის ღვთაებრიობას სიყვარულის გამო. და კიდე იტყვიან ქართველმა მკადებმა სიყვარული არ იცელ ვინც მაგას იტყვის, იმას ენა უნდა მოეჭრას და უნდა მიესაჯოს მედიას დაკითხვა თავიდან ბოლომდე ყველა თარგმანში. და მედიამ დაამტკიცა და ქართველ კაცს ყველაფერი შეუძლია, ბავშვების დახოცვა შეუძლია, ერთადერთი რაც არ შეუძლია
იასონს, თმის ღერს ვერ წააგლებ და სულ მისკდება, ამაზე რომ მთელი ცხოვრება მაგას უყურებ. ამ კაცებს რომ იქმენენ ამ მოძალადეებს, აზიზღებს ისა და კიდე რომ უყვარ. ჩვენი ქალები, ეს განსაკუთრებული ფენომენი. მედია დღეს ცოცხალი არის რამდენიმე ასეულ ათას ქართველ ქალში, რომელიც უცხოეთში ცვალობს და შრომობს და სხვა. ანუ მედია მარტო ის არ არის, რაცაც ჩვენ ხედავთ. მედია ამავე დროს არის ადამიანი უცხო გარემოში. რატომ გახდა მარია კალასი მედია? ძალიან კარგად შეგვიძლია გავიგოთ. მარია კალასი მაშინ ამღერდა, როცა იტალიაში მარტო იტალიელები მღეროდნენ. ახლა ნინო მაჩაიძე მღერის და კიდე კაი ხალხი და მადლე მასე არის. მადლე მარტო იტალიელებს უნდა ემღერა და ეს გოინი, სოფლელი, ათენის გარეუბანში გაზრდილი, მართალია ნიუ-იორკში დაბადებული, მაგრამ მსუქანი 91 კილო იყო ბოლოს. ხო და 36 კილო დაიკლო ზეპირად, ვიცით მაგის დიეტა. და ვიცით რატომ იკლებდა. ვიცით რა მოყვა ამ დაკლებას, ხმა და გარდა. ვიცით რომ ტრაგედია მოხდა, სოფლიოს ბულბული, ახლა ჩვენ ბევრი კარგი მომღერალი გვინახავს, მაგრამ კალასი ეს მაინც სხვა მოვლენა არის და წარმოიდგინე რა ეს ქალი დაუკავშირდა სწორედ ამ პერსონაჟს და მიება მას სამუდამოდ. მისი არჩევანი იყო კერუბინის მედეას ღეროდა, თუ ერთი რან უნდა ემღერა კონცერტზე, იმღერებდა მედეას. თუ ორი უნდა ემღერა, იმღერებდა მედეას და მედეას. იშდებოდა ამ სახეზე, იმიტომ რომ თავის თავს ხედავდა იმაში, ერთი რო ღმერთი იყო და მეორე რო დაუმარცხებელი იყო. და ის რო სასტიკი იყო, მან ალბათ იცოდა რა. ალბათ იცოდა რას გულისხმობდა. ბაზოლინი არის ასეთი კაცი. მას შეეძლო ეპოვა მსახიობი, რომელიც ღალატს არაპატიებს და ამას ითამაშებს. მას შეეძლო ასეთი მსახიობი ეპოვა. თქვენ ვიცით, რომ როგორც ყველგან ბერძნულ მითებში, აქაც ფიგურირებს და როგორც ყველგან მითებში, აქაც ფიგურირებს თავი რიცხვი 9. 9 არის რა რიცხვი? ადამიანს აქვს თავისი რიცხვი. როჯერსის რიცხვი 7 პლუს მინუს 2. ეს იმას ნიშნავს, რომ მე ახლა რაღაცეები რო ვთქვა, ბევრი გვარი რო ჩამოთვლა, თქვენ მაქსიმუმ დაიმახსოვრებთ 9-ს პლუს 2. ვიღაცეები, რომელიც ცოტა უფრო ძალმაცებია, დაიმახსოვრებენ 5-ს. ხოლო 96% ან ნორმალურები დაიმახსოვრებენ 7-ს. ესაა ჩვენი რიცხვი. მე შეიძლება 500 ვთქვა, დაიმახსოვრებ 7-ს. თუ გინდათ, რომ რამე დაიმახსოვროთ, უნდა წაიკითხოთ 7-ჯერ. ამიტომ ერთხელ წავიკითხე და ვერ დაიმახსოვრე, ეგასაგები არ უნდა იყოს ას. 5 მაინც გინდათ, თუ გენიოსი ხარ, 9 გინდათ, თუ ვარ ხარ გენიოსი, ან 7 გინდათ, თუ ნორმალი ხარ. ხო? ეს ჩვეულებრივი რიცხვი. ამიტომ ეს 9 გახდა მითოსის თავადი რიცხვი. როგორც იგი დამალულია მრგვალ რიცხვში 10. იმიტომ რომ სულ ამბობენ 100 წელს. ჩვენებმა ეს იციან ჩვენებთან. ამიტომ ჩვენთანაც არის 9 წლიანი სისხლიანი მართველი. სანამ ესენი არ გახდებიან 9 წლი, 10-ი არ გვეშველება. ესენი რო გახდებიან 9, იქნება 9 წლიანი უნიათო მართველი. მე იქნება 9 წლიანი და ასე. ცხრებით ცხოვრობ. ყველაფერი მოხდა ასე. მოგიყვებით. ზევსმა თქვა, მე ვერ გადავწყვეტ თქვენს კამათსო. თუმცა ვაშილზე, რომელზეც ანეწერა კალისტე უნლამაზეს კალს, ან რომელიც შემოაგორეს და დაიძახა ერისმა კალისტეო, სამმა ხელმა გაიწია. ათენა, აფროდიტა, ჰერა. ერთ-ერთი სადი მაგას ზევსმა თქვა, მე არ შემიძლია, ეს ძოლია, ის ორი შვილებია, ეს თან ხოლოჩობილი ასულია, ესე რომ თავიდან არ დაბადებ ის კიდე დიონესთან გამიშა, არ შემიძლია. წაყვალთ და პარიზში გადაწყვეტს. დადის 9 წელი და 100 წელს წავიდნენ და გადაწყვიტა პარიზში. თქვენ ეს 9 წელი რო გავიდა, რა თქმა უნდა, არ გემახსოვრებათ, ეგა, იმიტომ რომ ახტო უნდა გავიდეს 9 წელი და მითოსი ასე ხდება ხო. ამის მერე იმას ეუბნება ის. მე შენ მოგცემ საუკეთესო ქალს. გადის 9 წელი და 100 წელს ჩადის და იტაცებს ქალს. ამის მერე კიდე გადის 9 წელი და 100 წელს ბერძნები მიდიან საომრად. ომი მიმდინარეობს 9 წელი და 100 წელს როგორც იქნა დაინგრევა
ამის მერე წამოვა ხალხი, ვერ დაიღუპება და ოდისევსი წამოვა და მეათე წელს ჩამოვა სახლში. ანუ ეს 1900-იანი პერიოდები არის ჩვეულებრივი ამბავი მითოში. აქაც მედეა ჩამოვიდა კოლხეთიდან და 9 წელი ბედნიერად იცხოვრა თავის ქმართან. ამიტომ ყავს 5 შვილი. და არა 2 და შეიძლება მეტიც ყავს ზოგიერთ ვარიანტში. მეათე წელს იასონმა თქვა, ძული უნდა მოიყვანო. ევრიპიდესთან ეს ასე არის, რომ იასონი ცდილობს თანამედროვე ევრიპიდეს დროინდელი მეთოდების გამარწმუნებელი პერსუასიული სიტყვის მეშვეობით დაარწმუნოს მედეა, რომ ასე ჯობია ოჯახისთვის. მისი ლოგიკა არის მარტივი. ქალისთვის ყველაფერი არის შვილები, შვილებისთვის უკეთესია, რომ მათ ყავდეთ მამა, რომელიც სტატუსშია, დედინაცვალი, რომელიც დედოფალია და ძედისთვისაც უკეთესი არ არის, როცა შვილები დაბინაებული და რა. მაგრამ გამოსავალი დებულება არის, რომ ქალისთვის ყველაზე მთავარი არის შვილები. მედე ასე არ ფიქრობს. სიმონა დე ბოვუარიც არ ფიქრობს ასე. მან თქვა სიმონ დე ბოვუარმა, აგრემ 20 საუკუნეში, ბავშვები კლავენ სიყვარულს. ამიტომ დაიგეთან მილიონ ის რაღაცა რაოდენობის აბორტი, მე იპოვა 351 ქალი, ვინც მოაწერა ხელი, რომ აბორტი მან გაკეთებული, დაგვიჭირეთ თუ მაგრები ხართ და მე ალბათონმა სიმონ ვეილმა, რომელიც ახლახან გარდაიცვალა, დიდმა ადამიანმა ძალიან აკადემიკოსმა, რომელიც ჰოლოკოსტს გადაურჩა, ბერბერტელა ფიგურა იყო, მე მას ვიცნობ, ევროპარლამენტის თავმჯდომარე პირველი ქალი იყო და საერთოდ ძალიან მაგარი ქალი იყო. აი იმან, როცა მინისტრი იყო, გააუქმა აბორტის დეკრიმინალიზაცია მოხდა საფრანგეთში და მერე ყველგან. მე იმის თქმა მინდა, რომ ბავშვები არ არის ამოსავალი მედეასთვის. მეცაც გეტყვით, მედეას აქვს ფილოსოფია, რომლის მიხედვით ბავშვებზე უფრო მნიშვნელოვანი რამ არსებობს. და ნება მოძეთ ეს ფილოსოფია ცოტა უფრო ფართო წარმოგიდგინოთ კონტექსში, იმიტომ რომ მედეა მარტო არ არის მაგ საქმეში. მედეა თვლის, რომ ქმარი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ძმა, ამიტომ კლავს ძმას იმისთვის, რომ გადაარჩინოს ქმარი. მედეა თვლის, რომ ქმარი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე შვილები, ამიტომ კლავს შვილებს, რომ ქმარს არ შეეხოს. ქმარს მოუსწრებს გზას, ახიდებელს, ახალს აცოლეს და ასე შემდეგ, მაგრამ თვითონ იასონს არ ვერ დააზიანებს. თქვენ ახლა ხვდებით, რომ ეგეთი მონსტრისთვის, როგორიც არის მედეა, იასონის დაზიანება და ეგეთი ინტელექტუალისტვის, როგორიც დახატულია მედეა, იასონის დამარცხება არანაირი პრობლემა არ არის. იმიტომ იასონი იმდენად სულელია, რომ დაიჯერა, რომ მედეა თავის მეტოქეს საჩუქრებს გაუგზავნის. ის კიდე ისეთი გულუბრყვილოა ახალგაზრდა, რომ იღებს ამ საჩუქრებს. აქედან დასკვნა. მედეას ფილოსოფია აქვს, რომელიც ამბობს, რომ სიყვარული და არჩევანი უფრო მაღლა დგას, ვიდრე სისხლით ნათესაობა. ხოლო ბერძნები ამტკიცებენ, მაგალითად ანტიგონეში, ასეთ რამეს, რომ მე ამას არ ვიზამდი, ამბობს ანტიგონე, თავს არ შევაკლავდი, ესო ყოფილიყო ჩემი შვილი, იმიტომ შვილს კიდე გავაჩენდი, მე ამას არ ვიზამდი, ესო ყოფილიყო ჩემი ქმარი, ქმარს კიდე ვიშოვიდი. მაგრამ ეს იყო ძმა, რომელიც ამიტომ შობდება, რომელიც აღარ არიან, ამიტომ მე ძმისთვის ყველაფერს ვაკეთებ. ანუ ძმა, რომელიც არის გენეტიკურად ყველაზე ახლობელი, უფრო ახლობელი ვიდრე მშობელი და უფრო ახლობელი ვიდრე შვილი, გენეტიკურად მე მგონი ახლა ყველა ვიცით, რომ შვილი ნახევარი სხვა არის, მშობელიც ნახევარი სხვა არის და ძმა იმის გამო, რომ თუ წადმე იმარჯვებს მამის გენი ქალში, სავარაუდოა, რომ მეტი შანსია გაიმარჯვოს კაცშიც ძმას და დას, აქ გაცილებით მეტი გენეტიკური სიახლოვე აქვს ვიდრე შვილს და მშობელს. ეს სულიად ნათელია და ქმარზე ლაპარაკიც არ არის. ქმართან არანაირი კავშირი გენეტიკური არ გვაქვს. მაგრამ შვილიც კი არ არის ისეთი ძვირფასი, როგორიც არის ძმა. მე ამ თქვა, მე კიდია ფეხებზე ეს ნაწილი. ფეხებზე მკიდია, მე ვკლავ, იმიტომ რომ სიყვარული.
სიყვარულის გამო კლავს მორალი არა წარმოიდგინეთ რა თუ მორალს ჩართავთ მაშინ ძალიან გაგვიჭირდება მაგრამ წარმოიდგინეთ რომ ღმერთი არა აქვს ეს მორალი არის მორალის მიღმა ნიცშე წაკითხული აქვს იმიტომ არის ხალხი ვისაც არ აქვს წაკითხული და ამიტომ იცის ამას წაკითხული აქვს და იცის შენილად რომ მორალზე მიღმა არის პატუ სტორნუ დაბრაიზლა და მედეა ასაც ამბობს ეს წინააღმდეგე ბერძნების წარმოდგენას და მერე დაიბადება ესქილე რომელიც აუხსნის ბერძნებს რომ ქორწინება უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე სისხლით ნაცაობა და მერე ეს დამკვიდრდება მე სულ ამბობ ხოლმე რომ ჩემი ქონება ახლა რაგონების პატრონი მეორე მაგრამ აღწერილია იმის გამო რომ დამდობაზე რომ ვიხარ დეკლარაცია მაქვს შევსებული წერია რომ მე მაქვს სახლი ბეძინის ქუჩაზე მე რომ მოკვდები სახლი დარჩება ჩემს ძოლს თუმცა ჩემი ძმა სულ არ იყო და უარს სისხლით ნაცალი ახლოს მარე ყუთნის იმიტომ კანონმა თქვა რომ ძოლი უფრო მაღლა დგას როგორც მემკვიდრე შვილსაც კი ასწრებს მეორე თანრიგში ერთ თანრიგში არის ძოლი და შვილი მაგრამ ძოლი ასწრებს შვილს ეს სწორია ინდოევროპულია დევანდელია მაგრამ ეს ჩვენი აზრია ჩვენ უთხარით თავიდან ეს ჩვენ მოვიფიქრეთ ბეზნებმა ეს არის ძოლი სხვა ჩვენის მაგალითს გეტყვით ჩვენ მარტო არ ვართ მაგ დროს მარტო ჩვენ ეს აზიური აზრია ყოფილი ამიტომ რომ ამბობენ რომ აზია ბნელია და რაღაცა არ არის მართალი არის გამონათქვამი ექს ორიენტე ლუქს სინათლე მოდის აღმოსავლეთიდან ეს სინათლე ყოველ შემთხვევაში სისხლით ნაცნობას მნიშვნელოვნად არსებობს შენი არჩევანი მოვიდა აღმოსავლეთიდან მეექვსე სიმღერაში ილიადაში ნათქვამი ასეთი რამ მე ამბობს ჩვენი ჰექტორი ვიცი რომ ჩემი ქალაქი დაეცემა მე ვიცი რომ мама ჩემი დედა ჩემი მოკვდებიან ჩემი ძმები ჩემი დები მოკვდებიან ჩემს დებს წაიყვანენ ყველებად მაგრამ მე ეს არ მიკლავს გულს მე გულს მიკლავს რომ შენ ჩემი ცოლი ანდრომაქე რომ მოგიტაცებენ და რომ ვიღაცა ქალი დავალებებს მოხსენს და მონად გამსახურებს იმედი გექნება მე გადაგარჩენ მე შენ ვერ გადაგარჩენ და აღარ ვიქნები აი ეს მიკლავს გულს დედა და мама არ მადარდებს ანუ ცოლი მირჩევნია ძმას, დას, დედას, მამას, სამშობლოს, ქალაქს, ასლიანაკს, შვილს. ეს თქვა თავისი პირით კაცმა და ჰომეროსმა დააფიქცირა, რომ ეს ტროული აზრი. და ტროელები და ქართველები ერთად რო ვართ მაგ საქმეში, ეს დაგვიდასტურა ჰეროდოტემ, რომ მას თქვა ბერძნებმა მოიტაცეს ქალი, აზიელებმა მოიტაცეს ქალი. ბერძნებმა ზევსმა მოიტაცა ევროპე, ანუ აზიას მოიტაცა კალი, ჩვენ მოიტაცეთ მედეა. ზევსმა მოიტაცა იმას, ბერძნებმა მოიტაცეს იო, იმათ მოიტაცეს და იმათ მოიტაცეს გაიტაცეს ჰელენე. ასე დაიწყო ომი, მაგრამ ნახეთ რა კონტექსში ვარ, ჩვენ იმ კონტექსში ვარ, სადაც არის ევროპე, სადაც არის ასე აზია, სადაც არის ის აზროვნება, რომელიც მე გითხარით. ეს ის აზროვნება რომელმაც შექმნა პაქტს მინოიკა, ანუ მინოსური მშვიდობა. ის არ არის მარტო მინოსის დამსახურება, პასიფაეს დამსახურება, ეს არის აზროვნება, რომელიც ამბობს, რომ კანონი და ხელმოწერილი ხელშეკრულებები მოქმედებს. სადაც მოქმედებს სისხლის ნაცაობა, იქ ყოველთვის არის სისხლის აღება და უბედურება. ზენონი გამოეკიდა თავისი დღის გამო ზუსტად ისე, როგორც კადმოსი გამოეკიდა ზევს ევროპეს გამო. ზენონი გახსოვთ ჩვენი ლიტერატურიდან. ასე ვთქვათ, გიგოხანსელი ცხოვრობდა. და ჩვენები პარალელებს არავლებენ ხოლმე, შესანიშნავი კარგი პარალელი. ძმა ყოველთვის კარგის ხოლმე ის გამო, იმიტომ რომ აქ რო იმ ხელ ამბები არის. ის ძმაც, აჩვენა რომ წაყვა მედეას, სინამდვილეში გამოეკიდა. პირველი დაეწია მითოში ასე არის რა ფსიქოსი პირველი დაეწია მედეამ განწილა არ გააკეთა ასე ბაზილინი არ დაყარა სხვაში ფსიქოსის ნაწილები მაგრამ რო დააგდო და იმას რო ნახეს შეწყვიტეს დევნა და დაბრუნდა ანუ რაღაცა უფრო მეტის თქმა უნდა ჩვენთვის იმას დაინახეს რომ მედეა გადავიდა ზღვარს. ამიტომ მის დაბრუნებას აზრი არ აქვს.
ხოლო ოქროსაც მისმა ამ მკვლელობის შემდეგ, როდესაც ქალღმერთმა ადამიანი მოკლა, დაკარგა ძალა. თქვენ გონიათ, რატომ თქვა მეფობაზე უარი ასე იოლად, თუ კი მითოში და ევრიპიდესთან დაანაღელდა პატიოსანი იასონი? იქ ამ ფილმში გახსოვთ, მასიმო ჯიროტი არის ასე თქვათ, და იმასთან მიდის და ეუბნება ელიასი, რომ აი ჩამოვიტანე, და ის ეუბნება, ეგ არაფერს არ ნიშნავს, მეფობას არ გიბრუნებ. ეს არ ახელავს, იმიტომ არსებობს უფრო მნიშვნელოვანი რამ ამბობს იგი, ვიდრე მეფობა შეყვარებულია მაგრამ და ხელს ჩაჭირდებს მედიას. ის გასაგებია, რა ტიპის სიყვარულია, დედასავი თუ გვარს უფროსი არის მედიას, სულ ხაზი ესმება მომენტს. მაგრამ რატომ თქვა უარი? იმიტომ რომ ძალა აღარ აქვს ოქროს საწმის. ოქროს საწმისი გაფუჭდა მას შემდეგ, რაც მედიამ თქვა, რომ იგი ადამიანია. იმიტომ რომ ღმერთები არ კლავენ, ადამიანები კლავენ და სხვებად ჭირავენ, და ამან თავის სიყვარულს ბანდიტისადმი. თქვენ ხომ ნახეთ ბერძნები როგორ აიქნა? ჩვენ შეიძლება ვინმეს ეწინოს, რომ ჩვენ კოლხები რატო გამოგვიყვანა ველურებად? შეიძლება ეგეთი პრეტენზიები ალბათ, მაგრამ არა, ნაკლებად არის სავარაუდო, რომ ეს ეკუთვნოდეს, იმიტომ რომ ბერძნები საერთოდ ველურებად გამოიყვანა, საერთოდ ისეგი არიან ჩვეულებრივი მოძალადეები, ბანდიტები, არანაირი კულტურა და სხვა, და არ გააკეთა, არაჩვენა მათი უძლურება კოლხური ცივილიზაციის წინაშე. რაც არის მიჩი, მიჩი რა არის ნათქვამი? იასონი პერასოდეს ვერაფერს აქედან ვერ წაიღებდა, რომ არ შეყარებოდა მედეას. ასე უწერია პირდაპირ პინდარეს, რომ მედეას სიყვარული რომ არა, ღვთაებრივი სიყვარული რომ არა, რწმულიყო ეს ქალღმერთი, არავითარი ოქროს საწმისი არ იქნებოდა. ოქროს საწმისი თვითონ ფილმში აშკარა ცხდარია, ხხდებით არა? და არანაირ, აი ბათუმში რომ მიშამ ქანდაკება და არმენ, იქაც კი ოქროს საწმის რაღაცა არცას გავთ ამ ქანდაკებასთან. ეს უხუნო ხოლმე უცხოელები ესე განა ბავშვებს ხელს აფარებენ, ეშინიათ რამე იქიდან მედიამ რამე აწეიდნენ. ეგ არაფერი ხალხო, იმაში და ქვია მარტვილში სამშობიარო სახლს ქვია მედეა. ზაანსაში ადგილია, მაგ ბავშვები არ მიყავთ დედებთან ხოლმე, ჩემი აზრით. ნუ ეს იცით რასთანაა დაკავშირებული მედეა, როგორც გრძნეული და ჩხიბავი და ბალახების ცოდნე, ამავე დროს ითვლება მედიცინის ფუძემდებლად. და სხვათა შორის მისი ერთ-ერთი ტალანტი ამას წინათ გაშიფრეს, ასე ვთქვათ, მისი ტალანტი იყო მას შეეძლო ახალგაზრდავება. ესე გააკეთებდა, მოხუცკას დაკეპავდა, ჩაყრიდა, მოხარშავდა და იქიდან ჰოპ ახალგაზრდას მოიგმანდა. ეხლა ვიცით ეს რა არის, თუ მართალია დაკვირვებები, რომელიც ჩაატარეს მეცნიერმა, მას აღმოუჩენია თმის საღებავი. ეს არის მოხარშვა, ეს არის თმისფერი იცვლება და ადამიანი ეგრევე ახალგაზრდავდება. ნუ ეგ რა თქმა უნდა იმან დაიჯეროს, ვინც მან გასაკეთებს. ჩვენ ყველას კარგად გვახსოვს თომას მანის დაკვირვება მაქსაგენზე, შესანიშნავ ფილმში კარგად გაუკეთა ასევე ძალიან დიდმა რეჟისორმა, რომელმაც სხვათა შორის დააბრუნა ისტორიული სიმართლე, იმიტომ თომას მანმა თქვა, რომ მწერალია შენბახი, თუმცა ყველამ იცით, რომ კომპოზიტორი იგულისხმებოდა, რომ ის მუსიკა ისმის იმ ფილმში, ანუ კომპოზიტორი ვებერ, და რა თქმა უნდა ვისკონტიმ დააბრუნა კომპოზიტორი. შესანიშნავი ფილმია იმ თვალსაზრისით, რომ ერთხელ კაცმა თქვა, დიდმა ქართველმა ცოდნებმა, რომ ეგ უნდა ნახო ძალიან დიდ ეკრანზე. ხოდა წინა დღეს ქონდა ნანახი ეკრანზე კომპიუტერის, და მორცხვაც გიმალებოდი ისე იგი ძალიან დიდ ეკრანზე, სადღაა ძალიან დიდი ეკრანები, აღარ ვიცი. პირველი შეჩერება, ასე ვთქვათ, რაც უნდა გავაკეთოთ, არის ის, რომ მედეა იმ ადგილიდან, სადაც იყო ყველაფერი, სადაც ის იყო ღმერთი, სადაც მის სიტყვას და მის
მოქმედებას ჰქონდა ძალა. აღმოჩნდა იქ, სადაც იგი ღმერთი კი არა, ადამიანიც არ არის. სადაც იგი ღირებულებათა სისტემით არის სხვა, უცხო, ბარბაროსი. რას ნიშნავს ბარბაროსი? ბარბაროსი არის დამცინავი სიტყვა, რომ ადამიანებმა ლაპარაკი არ იციან და მოი ბა. ბერძნულად ეს ამას ნიშნავს. ყველა, ვინც არაბერძნულად ლაპარაკობს, კიდე ინგლისურად ილაპარაკობს. ბერძნისთვის არის ბარბაროსი. ამ ქედმაღალმა დამოკიდებულებამ ეს უზარმაზარი ხალხი, რომელთაც აღმოაჩინეს პი, აღმოაჩინეს ნული ნულზე გაყოფა როგორ შეიძლება, აღმოაჩინეს პითაგორას თეორემა, აღმოაჩინეს უზარმაზარი ფორმულა სილამაზისა, ფიდიასის რიცხვი, ოქროს კვეთი, არქიტექტურა, პოეზია, თეატრი, გამოიგონეს თეატრი. სხვაჩვენს გვეახლოვდება მისი დაბადების დღე, თეატრი დაბადებულია 1534 წლის 23 ნოემბერს. ეს გვეახლოვდება 23 ყველაფერია რევოლუცია გიორგობა თეატრის დაბადების თემა. თეატრი ყველაზე ადრე იყო. ეს ხალხი, რომელიც ასე მაგარია ყველაფერში, ენათმეცნიერებაში აღმოჩნდა ძალიან სუსტი. სწორედ იმის გამო, რომ ყველა, ვინც არაბერძნულად ლაპარაკობდა, ბარბაროსი ეგონა, მათ ვერ დაინახეს, რომ მაგალითად სპარსული და ბერძნული მონათესავე ენებია. როგორ ვერ უნდა დაინახო ეს, თუკი შენს ენაზე დედას ქვია მატერ, ან სხვა დიალექტში მეტერ, და იმის ენაზე ქვია მიტარ. შენს ენაზე არის პატერ და იმის ენაზე არის პიტარ. შენს ენაზე არის ფრატერ და იმის ენაზე არის ფრიტარ. როგორ ვერ უნდა დაინახო? ბათინობი როგორ ვერ უნდა დაინახო? როცა პატერ პატერ არის და მატერ მატერ არის და ფრატერ ფრატერ არის და ვერ დაინახეს. იმიტომ რომ ისინი ბარბაროსები არიან, ნაცები როგორ იქნებიან. ვერ დაინახა დაცობრიობა, ეს ისე გვიან აღმოაჩინა. ვიცით როგორ აღმოჩნდა? ერთი პატიოსანი კაცი იყო ინგლისელი, რომელიც ელჩატი იყო ინდოეთში, რომელსაც ხელში ჩაუვარდა სანსკრიტული ტექსტები და წაუკითხეს და იქ დაწერდა და ნახე ეს ინგლისურია, უკვე ძალიან გავსურა. და რა თვალი ქონია. ამაზე სულ მახსენდება აკაკი შანიძე თვითონ ხუმრობდა თავის ინგლისურზე. მეორე დღეს ინგლისურ ინგლისურად წავიკითხა მოხსენებაო. ინგლისელებმა თქვესო თავაზიანა თუ ა საინტერესო ენა ყოფილა ქართული, როგორ გავს თურმე ინგლისურს. და თვითონაც წდებოდა სიცილით ამაზე. ძალიან მოგონილი ამბავი იყო ალბათ, მაგრამ რა თქმა უნდა კი, ალბათ. Ну, ერთი სიტყვით. ჩვენ ამ გაჩერებაზე, რომელიც დაახლა მე შევჩერდი, უნდა ვთქვათ ეს. ადამიანი ღმერთი თავისი სამყაროსი. აღმოჩნდა სხვის სამყაროში, სადაც ვერტიკა ხეც კი არ არის მაღალი, სადაც მთა არ არის, სადაც ძნობა არ არის, სადაც სიყვარული არ არის. მოკლედ რომ ვთქვათ, პაზოლინის უნდა აჩვენოს, რომ ნამდვილი ნებებიანი ცოცხალი ადამიანი აღმოჩნდა მკვდარ ბურჟუაზიაში. და პაზოლინის ეზიზღება ბურჟუაზია. აი ეს იღება რას ნიშნავს? აი მაგ დროს, როცა ამ ფილმს აკეთებს, ის ამოსას გიოდა, რომი არის მკვდარი, ხოლო რომაელები ეს არის ხალხი, რომელიც დაათხევს საკუთარ ლეშს. მას არ აქვს სული. და იქ არაფერი არ იქნება. კულტურა მკვდარია. ფაშიზმაც კი ვერ მოკლა კულტურა, დემოკრატიამ ბოლომდე მოკლა კულტურა და არაფერი არ არის. ასე ხედავს ის. ხოლო მესამე სამყარო, რომელიც ეიმედება მას, მარტო არ არის. საათ სიმონადებო უარს ვიღაცებს იმედებათ მესამე სამყარო, ფიდელ კასტრო, ესა ჩვენ სულ გავხცებული ვართ, რაც ისეთი დიდი ხალხი როგორიც ეგენი არიან, როგორ ვერ ხედავდნენ, რომ ფიდელ კასტრო დიქტატორია ის ისეთია, მაგრამ იმათ იმედი ჰქონდათ, რომ ბურჟუაზიას დედაქსტირებდა. მე არავარ არცერთი თვალსაჩინით არავარ მაგ პატიოსან კაცთან, არც კომუნისტური აზრებით, არც იმით, რომ მესამე სამყარო გაიმარჯვებს. ან უნდა შემადგენლოთ ირანს ახლა იმის წინააღმდეგ, ამერიკის და თუნდაც ისრაელის წინააღმდეგ. არც იმაში, რომ კლასების ბრძოლა არის ყველაზე მთავარი.
არა ვარ პაზოლინისთან ერთად არც იმაში, რომ კაცი ჯობია ქალს თუ კაცი მოიგონებსა და ასე შემდეგ. მაგრამ ეგეთი დიდი ხელოვანი ჩემთვის მეორე არ არის და ეს ყველაზე უფრო უცნაურია იმ დროს. სწორედ ის მოგწონს ხოლმე, რომ მე არ გესმის, არ თანაუგრძნობ. დიახ, ასევე ჩვენ ძალიან არ თანაუგრძნობთ დოსტოევსკის შავრაზმულ აზრებს, მაგრამ მის ხელოვნებაში თანმე ხედავთ ამ შავრაზმულობას. ამ ფილმში მართლა კი ვიცი როგორაა გადაღებული, რომ აი მესამე სამყაროს გულშემატკივრობით არის გადაღებული, მაგრამ ამ ფილმში ახლა უყურებთ ჩვენ სადმე მართლა ფიდელ კასტროს აჩრდილი კა? არა, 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 ეს ძალიან პოეტური ფილმი. ეს ყველაფერი მასზე პატია, იმიტომ რომ პოეტი იყო ყველაფერთან ერთად. არის გინახავთ თუ არა არის კადრები, როდესაც იგი პატარა ბავშვებს აფრიკაში და სადაც აზიის ქვეყნებს სადაც ნახავს ეფერება ხოლმე და ეთამაშება და ნიშდებოდა ამ ბავშვებს, ბავშვებიც ნიშდებოდნენ მასზე. ძალიან თბილი კაცი იყო. ეს იყო რეჟისორი, რომელიც მსახიობებს ეთაყვანებოდა და სხვა. ანუ ამის ყველაფრის უკან, რომ მას ჰქონდა მკაცრი აზრები ფროიდიზმის, მარქსიზმის, რაღაცნაირი უცნაური მეცნიერული განათლების, იმიტომ რაც იქ არის გაკეთებული, ეს შეუძლებელი არის სამეცნიერო განათლების გარეშე. მან იცოდა ისეთი ნაშრომები, როგორც ბურკერტი, ელიადე და რაღაცები, რომელიც ჩვენმა მეცნიერებმა არიციან ხოლმე ხშირად და ხოლმე ჯეიმს მასერბელი იმას ღელავდა, ქართველი ქალი იზამდა თუ არ იზამდა შუა მითოლოგიაში, ესე იგი ვინდარდოს მაგაზე საბერძნეთში ვის გაუკვირდა ბავშვების მოკვლა, კაცმა ძმიშვილები დაყოცა და ძმას შეაჭამა, მედეას კარდა ურჩული აგნახავთ იქ თუ რა, მაგრამ ჩვენს არ შევიცხადებთ ხოლმე, ესე გონია რომ ეგანთავარი პაზოლინის რომ დომოდა მედეა ასეთი აგვემახსოვრებინა, როგორც ძმას შეხავდა ზუსტად ისე აჩეხავდა შვილებსაც, მაგრამ შვილები დაბანა და მიაძინა, ანუ ევთანაზიით მოკლა. და მერე ყველაფერი ეს ცეცხლმისცა, ანუ თვითონაც დაიწვება, ნახეთ ბოლო კადრში მას უკვე სახეზე მური აქვს ასე ვთქვათ, და ეს კადრები არის გამარჯვებული ადამიანის კადრები, საშინელება არის. ხო გითხარით, შეეძლო პაზონის ეპოვა აი ამ სახიობი, რომელიც ითამაშებდა განაცხენებას, აი შენ მე როგორ მიღალატე, 9 წელი ერთად ვიყავი და მე 10 წელს მიღალატე. ეს ის 9 წელია, რომელიც მარია კალასმა ჯოჯოხეთში გაატარა თავის საშინელ სიყვარულში არისტოტელე ონასისის მიმართ. როგორი არის მილიარდერების სიყვარული, თქვენ ვიცით, მეც ვიცით, თემა ქვეყანამ ვიცით, რა საშიში ხალხი ახან ხეებს მოგვითხრიან, ხან გულს მოგვიკლავენ, ხან და ასე შემდეგ. ის ის ეგეთი იყოს, მათ შორის ხეები იმასაც უყარდა. და ბოლოს აირჩია სხვა ქალი. დაირჩია სხვა ქალი, იმიტომ კი არა, რომ ის ქალი უფრო უყვარდა. იმიტომ რომ ის უფრო პრესტიჟული იყო მილიარდერი კაცისთვის, იმიტომ რომ კენედის ქვრივი იყო. მარია კალასმა მაგაცის გულისთვის კარიერა გაწირა. 31 კილო დაიკლო. თუ 36 კილო დაიკლო. 91 იყო და 36 კილო დაიკლო და გახდა ისეთი, როგორსაც თქვენ ხედავთ ამ ფილმში. როგორი არის მარია კალასი? გარეგნობა. ის არის ძალიან უცნაური გარეგნობის ქალი. თქვათ ასე, რომ არსებობენ unisex-ი კაცები და ქალები, რომელთა სილამაზე, კაცის სილამაზე და ქალის ვერ გაიგებ. უბრალოდ ლამაზია. ჯონი დეპი მაგალითად, ალენ დელონი. და არის monosex-ის სილამაზე, რომელსაც ჩვენ ვაუ ქართველი იქნება აუცილებლად. ეგეთები მოგწონს ჩვენ გიზდებით და გრიგორი ბეკიძე. ეგ მოგწონს ჩვენ კაცურად ლამაზები როა. აღნაგობაში და იმაში ჩანს. მარია კალასი არის ერთდროულად უშნო და ლამაზი ქალი. როგორ ხერხდება ეს, მე ვიცი. მასში უშნოა ის, რაც 91 კილოდანა დარჩენილი. და ლამაზია ის, რაც დიეტის დამსახურება არის. და ეს ყველაფერია. როდესაც ადამიანი იკლებს, აქ ნებამიბურძეთ მოგახსენოთ ღრმა ცოდნა მასთან. როდესაც ადამიანი იკლებს, თავდაპირველად გამოიყურება საშინლად. იმიტომ რომ კანქვეშ ცხიმი ქრება და მუპტარი
და საერთოდ საშინლად გამო. მე ნემნელა ბრუნდება ასე ვთქვათ რაღაცას და მე ყვავდება ნემნელა. ეს განსაკუთრებით შესამჩნევია, როდესაც ახალგაზრდა ქალი ითხანს არის გაუთხოვარი და არის კარგად შენახული, მაგრამ რაღაცა ჩამქრალი არის. Ну, всем катхонда, так вот, пасакში. ხედავ მეორე და მესამე, მეოთხე დღეს და აფეთქდა. აყვავდა. მე ასეთი რამდენჯერმე მინახეთ და მე ყოველთვის ვიცი ეს რა არის. ეს რა და ბიოლოგიაში ეს უმარტივი რამეა. ცხიმი გაჩნდა. ის ტკივილის ცხიმი აქ არ იქნება არავითარ შემთხვევაში თუ ცუხარ ეხარ. და ის ამბობს რომ მე კაცი ამჭირდება და სულ არ მადარ მე ბატონ ლევან კარიერა არ იჩიე. ეს მან მითხრა. და ფიქრობდი რომ რატომაც არა გაცო. რატომაც არა. მე მაშინ უთხარი რომ ჩემთვის მაგას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს და ვერ თქვენ ქალიშვილი არიყოთ მეთქიდან. განსაკუთრებით არ მოეწონა, იმიტომ რომ ცუდი ხუმრობა იყო რა თქმა უნდა. ეს ყველაფერი მოყვა იმას რომ ბავშვებთან წამოც და გოგოებო გათხოვდით მეთქი და ეს ამ თქმენია, იმიტომ ფემინისტები დამეცნენ თავს, რომ როგორ ისე თუ არ გათხოვდა ადამიანი არ არის და როგორ არ არის გაცო და არის რა თქმა უნდა. დალაპარაკებოდიშიც მომიხარდი და მე თქვი ვიხუმრე მეთქი, იმიტომ რომ უკვე არაფერი არ გამოდიოდა. ვიხუმრე ყოველთვის არის უკანასკნელი საშუალება. ჩაგეძიონ და სად იყო მაგ ხუმრობა და ცუდად ასაკ. ერთ სიტყვით იმის მამინდა რომ რომ უღალატა მეათე წელს მედიამ დაკარგა საყალბენი. აი მას ჰქონდა ერთადერთი სა წარმოიდგინეთ რომ ძალიან მდიდარი რო იყო და მთელი ფული რო დააბანდო მაინდამაინც აი ამ ბაგურიანში და რო მაინდამაინც დაიღუპოს ეს ბაგურიანი და დაგიღუპოს ყველაფერი როგორც გრეგ ზორბას დაემართა. ხო ხვდებით არა რა გააკეთა მედიამ? მედიამ ყველაფერი რაც ჰქონდა სამშობლო, ძმობა, ქურუმობა, ღმერთობა, კალობა, ყველაფერი აჩუქა ამ კაცს. და ეს კაცი აღმოჩნდა რომ არ არის სტაბილური. ახლა სხვა ქალი უნდა. და იმ წუთას მიხვდა რაც უნდა ქნას. მედეა ეს არის არა მარტო დანაშაული. ეგეთები კიდე არიან. მედეა არის გააზრებული დანაშაული. ის არც ერთ დანაშაულს არ ჩადის, ასე ვთქვათ, აფექტის მდგომარეობაში ან აბალაექნას, იარა. ის ამზადებს დანაშაულს, აი ევრიპიდესთან. მან ჯერ გაინაღდა, რომ ამ დანაშაულს მე ათენში მიიღებენ და მხოლოდ მე ჩაიდინე ეს დანაშაული. იქ არის ასეთი მომენტი, კრეონი ელაპარაკება მედეას. შენ უნდა დატო ქალაქის სასწრაფო დაუყოვნებლივ. ისე უნდა მომეცი ერთი დღე. და კრეონი ამბობს, ოქროს სიტყვებია. ვიცი რომ სისრულელეს ვაკეთებ, მაგრამ გაძლევა მე დღეს. იცის რომ სის საიდან იცი? ღმერთია ეს უბრალო ქალი არ არის. მედეა ჯადოქარი კი არ არის მართლა. უბრალოდ რაღაცა ფოკუსნიკი კი არ არის. მედეა მართლა ღმერთია. ჩვენ უნდა გვესმოდეს რომ ეს არის ის ღმერთობა, რომელსაც ცივილიზაციური განსხვავება იწვევს ამ წარმოდგენებს. მაგალითად მას შეუძლია ლევიტაცია დაუშვათ, ხო? დაუშვათ ისეთ კაცს ახლა, რომელიც დალევს ახლა ამას და აფრინდება ცოტა. მეტი არაფერი არ განსხვავდება ჩვენგან, მაგრამ იმიტომ ხვდებით, რომ ადამიანი არ არის. გასაგებია, რომ მეტია, ღმერთია. შეიძლება რაღაცა ისეთები არ აქვს ჩვენ რო გვაქვს, მაგრამ ეს უბრალოდ საკმეს მედიას აქვს ეს, რა. მან ძმა მოკლა ყველას თვალში ცივად და უღელვებად. და ეს იცის ამ იასონმა. იცის ვისთან აქვს საქმე, იცის რომ ამას ადამიანი ვერ გააკეთებდა, ეს ღმერთის ნამუშევარია, ეს მაღლა დგას მორალზე. იმ მორალზე რო ძმას ხელი როგორ ახლე, ამაზე მაღლა დგას ის ამას, სიყვარული უფრო მეტია ვიდრე ძმა და ძმა არავინ არაა საერთოდ. როგორც ეგეთ ქალი ამბობს, რომ არ არის შვილი არავინ არაა და აკეთებს ამ აბორტებს დღედაღამით და არ არის არ მიაჩნია. დედა თუ არა ხარ, ქალი არა ხარ, ეს სისულელი ამბობს. თუ დედა გაჩენს საზოგადოება, გეუბნებ ახლა მე მეორე სექსს გიყვებით იმისას, რა ქვია, სიმონე დე ბუვარის, იმიტომ რომ არავინ ისეთი მემკვიდრე არ ყოლია მედეას როგორც ფემინის
როგორც იმონდებოვარია. საერთოდ მე მე ყველაფერთან ერთად არის ფემინიზმის დასაწყისიც. მან აჩვენა, რომ ეს სქესი სუსტი სქესი არ არის. ეს სქესი სუსტი კი არა, ეგ არის თუ არის, მას ძალა აქვს თან. იასონი ტყუბდება მედეასთან. ტყუბდება რატო? მაგრამ ინტელექტი ჩამორჩება მედეა, იმას ნახეთ რა ეშმაკობა იხმარა ბაზილინი. აი ორი ცნობილი ადამიანი. ორი ცნობილი ადამიანი. არც ერთი არ არის ქუჩიდან ნაპონ. მას უყვარდა აკატონეში, სულ ქუჩიდან მოიყვანა ბავშვები და ქურდები და თამაშა. მას უნდოდა, რომ ყველას ცოდნოდა ვინა მედეა და ვინ არის იასონი. მან თქვა, მედეა მსოფლიოში ყველაზე დიდი მომღერალია. აი ეს ქალი ასრულებს მის როლს, როგორ ნამღერებს. იქ იყო მომენტი, იავნანა უნდა ემღერა ბოლოს, იმღერა კიდეც, თვითონ მარია კალას არ მოეწონა, ითხოვა ამომიღოთო და მან მშვიდად ამოიღო. ეს კადრი უნდა ყოფილიყო. კადრი არსებობს. მონ ფილმში არ არის. მაგრამ თვითონ ეს გადარჩა და ჩვენ მიცით რა იავნანა ამ საშინელი კაკაფონიის ფონზე მოულოდნელად მედეამ დაარტყა კაი მეგრული იავნანა. ძალიან მელოდიური, ოღონ ძალიან ქართული. საწყენია, რომ ის არ დარჩა, უკვე ჩვენთვისაა საწყენი, მაგრამ არ დარჩა, იმიტომ არ მოეწონა. ფილმის სტრუქტურაში არ წერია. ერთის მხრივ არის ქალი, რომელსაც აქვს გადაწყვეტილება მიღებული და მუშაობს ამაზე. მეორე მხრივ არის კაცი, რომელიც ვერ ხვდება ამ ქალს. ვერ გაშიფრა ეს ქალი და ზემოდან უყურებს, როგორც ბერძენი და სახიობად კი ამ ადგილას აიყვანა სპორტსმენი. ხოლო სტერეოტიპი არის ასეთი, რომ ემოციებში ვერავინ ვერ შეეჯიბრება მომღერალს, ხოლო სპორტსმენები ცოტა ვერ არიან ინტელექტუალურად. ეს სტერეოტიპი გამოიყენა. რა თქმა უნდა, არ არის მართალი ჯენტილესთან. ის ალბათ ინტელექტუალურიც იყო და ყველაფერი და არა მართალი იყო სპორტსმენებს არ ჭირდებათ ინტერესი, მით უმეტეს ასე სპორტში. მაგრამ სტერეოტიპი ხო არსებობს, ეს სტერეოტიპი გამოიყენა, რომ დაგვარწმუნოს, რა იოლად ერევა მედეა. ინტელექტუალურად მედეა დგას უფრო მაღლა ვიდრე იასონი. მე იმ პოემაში, იმ დრამატურგიაში, რომელიც დაგვიწერა ევრიპიდა. იმ დრამატურგიაში, რომელიც დაგვიწერა მერე სენეკა. იმაში, რაც სენეკას მიხედვით გააკეთა კორნემმა, იმაში, რაც გააკეთა გვიპაცა. ყველგან ჩანს, რომ მედეა ინტელექტუალურად აღემატება. მაგრამ ბევრ ადგილას ეს აღმატება არის გამართლებული იმით, რომ იმას რაღაცა კავშირი აქვს მიღმურ სამყაროსთან. აი მით აღემატება თვითონ და ეს მითაზეა მიღმული. და აქ კი ნაჩვენებია, რომ იგი ნამდვილია, ხოლო ეს ნამდვილი არ არის. მიაქციეთ ყურადღება, როგორ მოძრაობენ პერსონაჟები ამ რეჟისორთან. გაიხსენეთ ოიდიპოსი, რომ დარბის. მაგისი ოიდიპოსი დარბის. ეს დარბის. ახლა სექსი არის ორჯერ, ორივეჯერ სექსში ფიგურირებს არა ხელებიდან, კერდიდან, თავიდან, პირი, არამედ ფეხები. იმიტომ, რომ ეს ფეხები სპორტსმენია. მედეა გიჟდება ამ კაცის ფეხებზე. თქვენ შეხედეთ ამას ეს. ეხლა ფეხები ეს ისეთი რეჟისორია, ხო იცით, რომ შემთხვევითი არაფერი არ არის, მას ბულზდებოდ კადრი აქვს გადაღებული სხვა ფილმში, სადაც უამრავი შიშველი კაცი არის, ისე იგი ჩამხობილი და გამომზეკილი აქვს უკანალი და პოლიტიკოსები დადიან და ლუპით ათვალიერებენ, რომელს უკეთესი აქვს და ვინ როდის უნდა იხმარონ და სხვა. ეს საშინელი ფილმი, რომელშიც მან თქვა, რა არის პოლიტიკური ძალადობა. თქვენ რო გონიათ, რომ არის უბრალოდ ვაიძულება, თქმევინეს სინამდვილეშია გავაუპატიურე და შემდეგ რა. საქართველოში ეს პირდაპირ მნიშვნელობით იქნა გამოყენებული. პირდაპირ აჩვენეს, რომ აუპატიურე, გავაუპატიურებენ ხალხო, ვიშველეთ. ზუსტად ისა, რაც იმან გადაიგო. ანუ მე ისე თქვა მინდა, იმან იცის სხეულის ნაწილების ენა. მედეას ყურადღება არის ფეხების. ამიტომ აიყვანა სამ ხტომელი, რომელსაც პოიცით რა ხალხია, ესე იგი ზევით ამხელა და ქვევით ამხელა. ეხებია რა, ძალიან ზედა ახლა სანერვი, ვისაც გინახავთ,
ვიცით რა კაცი რა აღნაგობი ან თუნდაც ახლა მორბენელი მოკავს ეს უსაინ ბოლტი რომელიც ყავს თელფსოფიოს სხვათა შორის მეცნიერება მიანგარიშა ვინ უნდა დარბოდეს რაფად და კვადრატული ტიპი გამოიყვანეს მაგრამ ბუნებამ და ცხოვრებამ გითხრა რომ აი ათლეტი არის 12-მეტრიანი ნახეთ რას დარბის რა ასე იგი ცხრა გზის ოლიმპიური ჩემპიონია ამ ოლიმპიადაზე ესე იგი რაღაცა უცნობი ერთ სიტყვით მედია ბოლო დღესაც კი შეყვარებულია ეს უნდა გვაჩვენოს და გვაჩვენა იმით რომ იქ მოხდა სექსი სექსი კინოში ახლა საერთოდ აღმავლურ სექსი უყვარდა ძალიან და მე მახსოვს ჩემ სახელგაზრდაში ციგნი ჩოჩარა რომელიც ვერდებზე იყო ხოლმე გასრეცილი მე ეროვნულ ბიბლიოთეკაში რომ მივედი მე ვთქვი ჩოჩარა მომიტანე 11 და არ მომცეთ ხელში თქვენ ეჭირეთ გადაშალეთ 18 გვერდზე სადაა 18 გვერდიო მითხრეს ინაცა წაუღია საერთოდ მთელი მაგციგნის ფასი იყო 18 გვერდი ნახშირის ტომრებზე იყო მერე იყო კიდე 190-მდე და დაუპატიურება იყო მაგრამ ის ისეთი ძლიერი არისო ის მე თან ძალიან მაგარი ამიტომ სექსი არავის არ უკვირს და მithumetes ასეთი ხელოვანი რომელსაც ახლა რა სექსი აქვს ხო გასოთ ოიდიპოს მეფეში რომელიც ამ თვალწინ ასე ვთქვა ამას ჯიბეში აისვამს მაგრამ აქ სექსი ფუნქციონალური არის დატვირთვა ორი დატვირთვა პირველი რომ ჯერ კიდევ უყვარს და მეორე ჯერ კიდევ ძალა აქვს ამ კაცზე იმას შეუძლია სვაცული მოიყვანოს ამ ქალზე როგორც ქალზე უარს ვერ ამ მოყიჭებული კი არ ყავს ვერ მედია როგორ შეიძლება მოყიჭო ანუ არ დაბერდა ხო ხდებით არა უფროსი იყო ყველაფერი იმას ახალგაზრდა მომდა და რაღაცა მაგრამ ეს ქალი მაინც ქალი ამის საჩვენებლად არის ეს რომ ძალა კიდევ აქვს და მედია ეს ძალა მას აჩვენა ვითიც ახსენე მოატყუა რომ ეს სიყვარული ისეთია რომ ამის მე ცუს რა ჩაიდენს რამეს მაგრამ ეს სიყვარული სწორედ ასეთია რომ იასონის წინააღმდეგ არ შეუძლია მას მოქმედება და ამის მერე იწყება ყველაზე რთული ნაწილი ამბობენ რომ რთული ნაწილი რაღაც ამბეთ დიხანს ლაპარაკობ თულმე ახლა შევხედე ახლა მალე დავამთავრებ რთული ნაწილი არის რამდენიმე ამ ფილმში რთული ნაწილი ერთი საართული ნაწილი არის ხირონი რო გაურმაგდება და მე რო სხვა მსახიობი გამოჩნდება ხირონის როლში და მე ხირონი ვარი კენტავრი ზვერიანი და უძველო თუ ნებას დამთავრდ მაგაზე დღეს არ ვილაპარაკებ იმიტომ რომ ეგ ის ნაწილია რომელიც ყველაზე მეტად შეიძლება სოციალურად მას აინტერესებს და სიბზნე როგორი არის და მარქსიზმი და ფროიდიზმი როგორ ხდება ერთმანეთს, მაგრამ ეგ თეორიული ნაწილი. არის მეორე დაურება, რომელიც ამის პარალელი ის იმიტომ მოხდა, რომ ეს მოხდარიყო. ეს არის გლავკეს სიკტილი ორჯერ. საერთოდ რა ერქვა კრეონის ასულს, ჩვენ არ ვიცით. მას ერქვა ან კრეუსა, ან გლავკე. აქ ქვია გლავკე. მაგრამ არავინ არ ეუბნება გლავკე როგორ ახარ, იგულ რომ ტიტრებში წერია რომ გლავკეა. ულამაზესი ახალგაზრდა ქალია გახსოვთ. მე ერთი ოდი როლი ითამაშა, მაგრამ ჩაკდა ის იმდენივე ძებე, ახლა დღევანდელი ინტერნეტიც კი ვერ პოულობს. ცოცხალი ტარიას ანცავი და არ ვიცი. ნუ, მაგრამ რანგი ყოფილა. მამაზი გოგოა. არის მისი ორი სიკვდილი. პირველი სიკვდილი. გაუგზავნა რა ამან დასაცმელი და დიადემა იმან ჩაიცვა და მოკდა როგორც ევრიპიდესთან, ანუ დაიცვა. და პირდაპირ ცეცხლი გაეკიდა და მირბის. და მამის იმისდევს. მამაზი სიკვდილი. ოღონდ ეს არ არის ნამდვილი. ეს არის ისე დაახლოებით აქ უნდა იყოს ასე ტექსტი. აი ევრიპიდეს ასე წარმოუდგენია. გენიალური ევრიპიდეს ასე წარმოუდგენია. მე რომ დაიყოს ტექსტი, მაგრამ გაცილებით უფრო გენიალური თავისთავად ალბათ ასე ფიქრობდა მაინც. და გაცილებით უფრო თანამედროვე, გაცილებით უფრო მაგარი პაზოლინი ამბობს ეს მოხდა ასე. და აი როგორ მოხდა. ჩაიცვა რამან მედიას, ან საცმელი, ქურუმის ან საცმელი.
მან იგრძნო რა არის მედეა. გაგიჟდა და რა მოხდა? გაგიჟდა იმიტომ, რომ შერცხა. ვის ართმევდა კაცს? ის სამართლიანად იკლავს თავს. როგორც კი მედეას ნასაცმელი, ძიმეა ქუდი მონომახისა, ძიმეა მედეას ნასაცმელი. ჯერა ჯინჯილები ჰკიდია და რამდენისა და როგორც კი ეს ჩაიცვა, დადგა და არის სახე. ვიცი, რამდენიჯერ გადაიზვარ, გადაიზვარ. სახე, რომელზეც წერია, რომ აბჯერა, რომ ცოცხალი უნდა იყოს. და გადახდა. და შორიდან გვაჩვენებს ამას და იმის გარეშე და აუს და უს გარეშე. შორენა რომ გადახდა თარაფებიდან, იქ ძალიან სერიოზული მუსიკა მივაყოლეთ და ეს არა და აა და ინგრა ყველაფერი. აქ არა. უბრალოდ აქ გაძლიერებულია იმით, რომ ამის მესვე დაინახა, ცოტა ხანი დაყომდა და გადახდა. ეს მეორე სიკვდილი არის სიკვდილი ცივილიზაციური. იმას რო ჩაიცვა, სხვისას რო ჩაიცვა, ამოდენად ნირც რო იკისრე, უცებ რო მიხვდები ეს რა ყოფილა, ამ იასონის ცოლობა რა ყოფილა, იმ წუთას კვდება, მორალური სიკვდილია, გაცილებით უარესი, მაგასთან მედეა უდანაშაულო, იმიტომ რომ თუ ეს მეორე მოხდა, მედეაც უდანაშაულოა, კორინთოელებიც იდიოტები არიან. საწალი ბავშვებიც ძალიან ცუდ რამეში ეწინენ, ტყულა უპირებდნენ ისინი მოკლას. და თქვენ უნდა იცოდეთ, მედეამ შვილები მოკლა, რა თქმა უნდა. მაგრამ მედეა შვილები არ მოეკლა, კორინთოელები მათ მაინც მოკლავდნენ. ამიტომ მედეამ უბრალოდ ევთანაზია ჩაიდა, ამას ამბობს ბაზონი. ასე აქვს გადაღებული. ამიტომ მოხდა ღვთაებრივად ამის გაკეთება, ანუ ამიტომ მოხდა განწმენდა, ანუ დანბანბა. და ცეცხლიც იმიტომ არის, რომ ცეცხლი არის იმ სამყაროში გადასასვლელი, ხო? გახსოვთ ოქროს საწმის და მომიხვიდა ცეცხლი ასაჭირო, ნახეთ რა ლამაზი კადრებია. მედეას აქვს სამფეხი, სამფეხი არის შემოდგმული, ამ სამფეხზე პატარა ფიჩხე, მერე დიდ ფიჩხე და მერე ყველა ანჯრიდან ცეცხლი ამოვარდება. და მერე იქიდან თითქმის დამწვარი და ბავშვები იწვიან უკვე. მძინარე ბავშვები არიან და იწვიან. ის ამბობს თავარ სიტყვებს. ათი არაფერი არ იქნება. ანუ თქვენი ცივილიზაცია, თქვენი სეირნობა, თქვენგან ყველას ბარბაროსად მოხსენიება, თქვენი რომი, თქვენი დემოკრატია, თქვენი აზრები არ იქნება. ჩვენ ყველაფერს გადაუბუგავთ. მაგას რომ სერიოზული მაყურებელი ყოლოდა საქართველოსთან თუ არა საბჭოთა კავშირთან მაინც გაწყვეტდნენ ურთიერთობას ასეთი მუხარის გამო. მაგრამ მადლობა ღმერთს, იმათმაც ვერაფერი ვერ გაიგეს. ეს ფილმი, რა თქმა უნდა, იმ წუთას გახდა საავტორო და ასე შემდეგ, ნუ გასაგებია, რომ მას ვერ ექნებოდა იმხელა გავლენა, მაგრამ ხანდახან გონია, თუ ეს არის ერთ-ერთი ფილმი, იგდევს ხოლმე თავზე და შეიძლება ნახა. არა, მეგობრებო, ეს არის ფილმების ფილმი. ჩვენთვის ფილმებისთვის კიდნეულია, როდესაც ვიღაცა ტექსტს არ მიყვება. ჩვენ მაღაზე ვღელავთ ხოლმე. მე ახლავე გეტყვით, მე რაზე ვღელავ მაგალითად. აი მაგალითად ამერიკელებმა აიღეს და გადაიღეს ფილმი ტროა. ჩვენ ვყავს ერთი ელჩი ერთ ქვეყანაში, გვარს არ დავასახელებ და სქესსაც არ დავასახელებ, რომ მას თქვა ჰომეროსის ტროა მაქვს დაკითხულიო. თქვენი თარგმანიო. და მე მივხვდი, რომ ცუდად ასახნე. ამას ფილმი აქვს ამერიკული ნანახი. ყოველგვარი ჩემი თარგმანის გარეშე, რა თქმა უნდა. რა პრობლემა ამერიკულ ფილმში? ვიღაცას გონია, რომ პრობლემა გვაქვს, რომ რატომ გადაიღეს ამერიკა? არა, ხო, რა პრობლემა არის ასეთი, რომ ამერიკელებმა გადაწყვიტეს დამაჯერებელი ფილმი გადაეღოთ. დამაჯერებელ ფილმში უნდა მოხდეს ეგეთი რამ. ჩემი ერთი ახლობელი ამბობდა, მეო გენაცვალეო, მაგ სატახტო თამაშებს ვერ უყურებ, იმიტომ დრაკონებიანი რაღაცა მე არ შემიძლია, რა დრაკონი და ზღაპრები მე არა. მეოთხეჯერ რომ დაიწყო თავიდან ამის ყველაფერს, ყველა სერიის ერთად ყურება, მე ვფიქრე დრაკონები აღარა იქ, არა თურმე უფრო მაგარი ყოფილა ვიდრე დრაკონებიო. ზუსტად ასე
ამერიკელებმა ჩათვალეს, რომ დრაგონებიანი ფილმი ამერე დაიგო. ანუ ღმერთები არ არის საჭირო. ღმერთები არადამაჯერებელია, ხო, ვინ დაიჯერებსო იქ რაღაცა ზევსი და რაღაცა და ეხლა იღებენ ფილმს, რომელიც უნდა დაიჯერო. მაგრამ გაირკვა, რომ ამ ღმერთებს რაღაც ფუნქცია ქონიათ პოეტურ ქსოვილში და ეს ფუნქცია აღარ არის, ამიტომ დაიწყეს ჩეხვა ტექსტის. რაკნეს, ყველა დახოცეს. ანუ აგამემნონი არ დაგვიტოვეს, რომ ცოლმა მოკლას სახში რო ჩავა, იქვე მოკლეს. მენელაოსი რო გაიხაროს თავისი ცოლი სახში, რომ არა კაცო იქვე მოკდება. ყველა მოკდება და ყველაფერი კარგად ამტორდება იმ ხრი რო თან გაერკვეო რომ ქრისეისი იგივე ბრისეისია და სხვა შორის ეს ქალი რომელიც ქრისეისია და იგივე ბრისეისია ამავე დროს იმის დააღმოჩნდა, ანუ კასანდრაც ეგ აღმოჩნდა. ჩვენ ამაზე ვღელავთ, რა თქმა უნდა. კლასიკური ფილოლოგიის წარმოადგენლებს არაჩვენოთ კომენტარი, იმიტომ იმ ფაქტის შანსი გაქვს, იმიტომ რომ დაახომეროსი საწყალ დღეშია. მაგრამ ეს მოუხდათ, იმიტომ რომ თუ იტყვირო დამაჯერებლობა, ხო, გაიძულებს, ხო, კინოს წესები, რომ რაღაცა მართლა და უნდა დაჭირხნო, არა, უნდა მომატო ნელა. მიტინგზე თავიდან რო თქვა, რომ გადადგეს თავრობა და მეორე დღეს არ თქვა გადადგეს, და მესამე დღეს დაიძინავს ყველა და თავრობა არ გადადგება. ამიტომ პირველ დღეს უნდა თქვა გადადგეს მინისტრი, მეორე დღეს უნდა თქვა გადადგეს თავრობა, მესამე დღეს საქართველოს გამოვიდეს ნარიმიდან მეოთხე დღეს საერთოდ. ასე არ იყო მაშინ, სულ მახსენდება აი იუბილეა თითქმის ახლა და ბარემ ამასაც გეტყვი. მე ვესწრებოდი პირველ ქართულ ეროვნულ მიტინგს, რომელიც იყო, რა თქმა უნდა, იმაში, რა ქვია, სადაც ახლა არის იპოდრომი, იპოდრომზე იყო და არის ეკოლოგიური მიტინგი, რა თქმა უნდა, კომუნისტებმა ნება დაგვწეს ეკოლოგიური მიტინგის, ხო, ხე დარგე და რა წვანეები და მიდის მკვდარი მიტინგი და ხე და გამოდიან მეცნიერები და ამბობენ ჟანგბადი, ოზონი, ყველას ძინავს. სიტყვა ეძლევა ზვიად გამსახურდიას. ზვიად გამსახურდია სიტყვა. ეკოლოგიური ომი. საქართველოს წინააღმდეგ კრემლმა წამოიწყა და ხალხმა თქვა, ა ბატონო, აა მიტინგი ისე და გადაივია ხალხი. მო კრემლი, გო კრემლის ეკოლოგი ომს გვიწ ვინა კრემ ნამდვილი, ნამდვილი, აი სინამდვილი ხო ხდებით და აი ზუსტად ეს არის პაზოლინი. პაზოლინი არის ნამდვილი მედეას სამყარო და აი ან სიაპანდი უკვდარი ევროპელების სამყარო. ამიტომ ჩვენ არ უნდა გვეწინოს, რომ იქ ველურებად გამოგვიდა, ჩვენ ნამდვილებად ვართ გამოვიდა. რაც არის კიდე და ჩვენ ვიყავით ნამდვილი ცივილიზაცია. შესაბამისად, რო დავასკვნა ვიტყვი ასეთ რამეს. მედეა არის ჩვენი განსაკუთრებული ყურადღების სფერო. ჩვენ დიდი ხნის განმავლობაში გვყავდა მითოლოგიური ავატარი, ერქვა მას ამირა. იმიტომ იგი იყო მიჯაჭვული და ჩვენ ვიყავით მიჯაჭვული და ჩვენ რომ მიჯაჭვული ვართ, თორე თუ ავიწყვი და მე ჩვენ ახლა უხერხული იქნება, რომ ვთქვათ, რომ ამირანი არის ჩვენი ავატარი, იმიტომ აღარ ვართ მიჯაჭვული. აწყვეტილებიც ვართ და ყველაფერი და დავქენი და არა მაგაზე არ ალაპარაკ. ჩვენ გვჭირდება მითოსური ავატარი. არავინ არ უკავს. არავინ ისეთი კანდიდატი, როგორიც არის მედეა. ძლიერი, მუდმივად დამარცხებული და რაცთავარია, ჩვენ რაც ყველაზე უფრო გვიყვარს. არასოდეს არ დაშჯილი. მედეა სინამდვილეში, აი რამდენიც უნდა ვილაპარაკო ჩვენ ისქნა, ესქნა, კაია, ცუდია, სინამდვილეში მედეა არის ჩვენი ავატარი, საქართველოს ავატარი, ჩვენი მთავარი სახე. ინტერნეტში ვიძებნებით ასე: სტალინი, სადაც 40 მილიონი, მედეა, სადაც 16 მილიონი, სააკაშვილი, რუსთაველი, ორ-ორი. სააკაშვილს კაი შანსი აქვს რუსთაველს გასწორებას, მაგრამ ბოლო ხანებში მაგანაც ხმა მოიგო რუსთაველმაც ისე. ხო? სხვები ძალიან ცუდად არიან. მაგრამ მედეა ასხვებით სტალინისგან ყველასთვის ცნობილია და ქართველია. ანუ ევროპელი რო არ არის. სტალინი ყველას რუსი გონია ახლა გასაგებია და რატომაც არა. არის რუსი და ახლა ქართული წარმომავლობის არის. ეგ დაახლოებით როგორი ამბავი, ცით ბრუნო შულცი ვიღაცას რო ებრაელი მწერალი გონია.
ბრუნო შულცი არის პოლონელი მწერალი, ებრაული წარმომავლობის, ებრაული არის ცოდა. ებრაელი არ იყო ამ სიტყვის მნიშვნელობით ასაცილი. მაგრამ ჩვენ თუ გვინდა რომ ყველაფერი ესე იყოს, მაშინ გამოდის რომ ჩხარტიშვილი აგუნინი ქართველი მწერალია და არა ქართული მწერალი გვჭირდებოდა, ისე ხავდეთ იმათ, ჩვენ მასე არ დიჭერს. მე ვიცნობ ერთ ხალხს, სპარსი პოეტი ყავს მიტაცებული და მთელი მსოფლიო უნდა თქვენიაო. სპარსეთის გარდა, სპარსეთი ამბობს რომ ფირდოუსი მყავს, საადი მყავს და ნიზამის ნუმეც მე დავებით, ჩემია, წასულა წერდა და ხო, კი, ამაო, თურქი ყავდაოდა, დედაო, ქურთი ყავდაოდა, აბა, აზერბაიჯანელია, რა თქმა უნდა. უჭი, თორე როგორ იზამდნენ მაგას, მაგრამ გასაჭირისგან არის, ჩვენ არ გვიჭირს. არც რუსთაველის შემთხვევაში, არც მედეას შემთხვევაში. და რამდენიც უნდა ასე ვთქვათ, რომ ვაიმე მედეა და რაღაცა უნდა ვიცოდეთ. ეს ჩვენი პოპკრედია. არ არის ისე მაგრამ არ გავს ქართველ ხალხს როგორც მედია მათ შორის იმ ნაწილებშიც სადაც შვილებისადმი მკაცრი დამოკიდებულებაა დია ქართველებსაც შეუძლიათ თავის ინტერესებს შვილები შეძინონ ისინ ჩვენუდათ როგორც არაფერი მაგალითებს აღარ მოვიყვან ძალიან მადლობელი ვარ თქვენი დიდი მადლობა გამიძელით ამდენ ათი წუთი და ვისაც სურვილი გეკნება შეგიძლიათ ინდულ პადოლის